ვფიქრობ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ თან საჩუქრებიც გველოდება. და გავაგრძელოთ ჩვენ ტაროს გაცნობა, ვინც უკვე აქ მოსწავლებიც არის ჩემი, ზოგი იცის, ზოგი ახლა კიდე გავაგრძელებთ, ხო? დავიწყოთ ახლა ჩვენ. ანუ დღეს ჩვენ გუშინ მაღალი არკანებზე ცოტა მოგიყევით მე თქვენ. დღეს ვილაპარაკოთ ჩვენ დაბალი არკანებზე, იმიტომ რომ ესენი ძალიან მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა, არის 56 არკანი გუშინ რაც ვახსენე. მაგათ გაერთიანებასაც გაჩვენებთ, გასწავლეთ, სამეფო კარის კარსაც ცოტასე აგიხსნით, რა როლები აქვთ მაგათ და ბოლოს მინდა განახოთ თქვენ რამდენიმე არკანი, აი განახებთ რა სხვაობა არის და იმიტომ რომ ხშირი კითხვა არის, რომ ანუ ორაკულების და საერთოდ კლასიკური ტაროს შორის რა სხვაობა არის და მე ავარჩიე რომ დღეს თქვენ განახებთ უშუალოდ მანარაზე, იმიტომ რომ საერთოდ თუ შენ იცი კლასიკური აი ტარო თუ იცით, შენ მე შეგიძლია წაიკითხო პრინციპში ნებისმიერი სხვა დასა, რომელიც არის და უმრავლესობა არის აწყობილი, ну ან უეიცზე, ну ახლა სხვა დასტებს მე ვერ გეტყვით, მე არ მუშაობ სხვა დასტებზე, სხვა მიმართულებით სხვა სისტემის დასტებზე და აი რაც არის უეიცის დასტებზე აწყობილი სხვა ორაკულები, ისინი კი შეგიძლიათ მე ამით წაგეთ, მაგრამ მანარა არის განსაკუთრებული, სხვანაირია ეს დასტა, რომელიც არის ყველა აბსოლუტურად ტაროლოგებით აღიარებული როგორც ყველაზე საუკეთესო დასტა, რომელიც ძალიან, ну, მაგრად ლაპარაკობს საერთოდ ურთიერთობაზე, მაგას მე მოგიყვებით. ახლა ჩვენ დავიწყოთ ჯერ უეიცზე, გავაგრძელოთ. ესე იგი ჩვენ 56 უმცროსი არკანი ყავს. ისინი, რა თქმა უნდა, იყოფებიან თავის მასტებზე. არის ცეცხლის არკანი, ცეცხლის მასტი, ხმალები. ეხლა ნახეთ კიდე ერთ რამის გეტყვით. საერთოდ არის, ну, ალბათ 90%-ით, ნახეთ კიდე რა არის, რა განსხვავება არის ჩვენი სისტემის და სხვა სისტემის შორის, იმიტომ რომ ნახეთ, საერთოდ არის მნიშვნელობა არკანების, ძირითადად არის ერთი და იგივე, მაგრამ სისტემები კიდე არსებობს, ამ სისტემაში არის სისტემა სხვა კიდე, რომელიც არკანებს აჩვენებს ცოტა ოდნავ განსხვავებულად. და ეხლა მე ანუ თუ ვინმეს გაინტერესებთ, მე თქვენ ეხლა უკვე ჩემ სტუდენტებს კი ვუხსნი ხოლმე, ცეცხლი და ხაერი არის ცოტა განსხვავებული და საერთოდ სხვათა შორის სხვადასხვა ავტორები, ვაფშე даже პენტაკლების მაგირად ხაერი ქონდათ, ну, გადაადგილება რა. ჩვენ სისტემაში, რა სისტემითაც ჩვენ ვსწავლობთ, ცეცხლი არის ხმალები და ხაერი არის გვერდხები. ეს არის ერთ-ერთი უძველესი სისტემა, სხვათა შორის არის, ხო გეუბნებით, რამდენიმე მიმართულება და აი ეს მიმართულება, სადაც არის უშუალოდ ცეცხლი, ძალა, ხმალები და გვერდხები არის ხაერი, არის პატარა პროცენტში და როგორც მე საიდანაც ვიცი, მე ამ სისტემაში რო ვსწავლობდი, ჩვენ აგვიხსნეს, რომ ადრე, როცა იპოვეს თვითონ აი ეს ნახატი, ერთ-ერთი არის ეთლის არკანი და იქ საერთოდ აი ცეცხლი იყო ძველის სისტემაში, ცეცხლი იყო, რა თქმა უნდა, ხმალები. ეხლა ნახეთ, ეხლა ისე რომ ავხსნათ, საერთოდ ეხლა შენ როცა გიჭირავს ხელში ხმალი, ხო? და ხმალზე შენ რო დაარტყავ ხმალზე, ხო? მოდის რა? ანუ ცეცხლი, ხო? ეს ისკრა როგორ არის? ნაპერწკალი გამოდის, აი ეს ნაპერწკალი არის ზუსტად, აი ესე იგი ცეცხლი, ხო, გამოდის. როცა შენ ახლა დაუშვათ, აიღებს, ვთქვათ, ახლა ჯოხებს, ხო? ერთმანეთზე მიდი და ურტყი, რა იქნება? არაფერი, ხო? და ამიტომ ახლა აი კლასიკაში ჩვენ როგორც ვსწავლობთ აი უშუალოდ ამ სისტემით.
მაგრამ ამავე დროს მე შემიძლია გითხრათ უკვე ჩემი გამოცდილებიდან, იმიტომ რომ ამ სისტემით ხო მეც ვისწავლე თავიდან, იმიტომ რომ ეხლა კიდევაც გეუბნებით, მე ისე შემოვედე ტაროში, მართლა ვიყავი საერთოდ ნული. ანუ საიდან მე მარტო ახლა თქვენ YouTube-ს მაინც უყურებთ, TikTok-ს უყურებთ, კიდე რაღაცას უყურებთ, მე საერთოდ ეგეთი რაღაცები თუ არსებობდა, არც ვიცოდი. ნუ უბრალოდ ეხლა მყავდა მე ჩემი ტაროლოგი, ვისთანაც მე დავდიოდი, მე აზზე ბაიბურში არ ვიყავი, ხმალები თუ ვინები არიან, აზზე არ ვიყავი, არაფრის არასოდეს. და ამიტომ მე როცა დავიწყე სწავლება, ჩემთვის იყო სულ ერთი საერთოდ ეხლა ნუ გადაადგილება და ასე შემდეგ. მაგრამ როცა დავიწყე მუშაობა და როცა უკვე სხვა დასტებით შევისწავლე, აი აქ უკვე დავიწყე, როგორ იცით, ანუ უკვე შევედი ორივე სისტემაში. ანუ შემიძლია წავიკითხო დასტები, სადაც თქვა ცეცხლი არის კვერთხები და სადაც არის უკვე დასტები, სადაც არის დაუშვათ ახლა კვერთხები, ჰაერი და ან ცეცხლი ან პირიქით. და ასევე ვასწავლე ჩემ მოსწავლეებს, რომ მაგათ აქონდეთ საშუალება, რომ ორივე სისტემის, ნუ მპლობელი იყოს რა. ანუ წაიკითხო ნებისმიერი სისტემა, გააჩნიათ თქვა ეხლა რა დასტას შეიძენენ რა, მაგის და მიხედვით, იმიტომ რომ პრინციპში ძნელი არაფერი არ არის, როცა შენ ენერგიებით სწავლობ, როცა შენ ენერგიებს გრძნობ, შენ მე ნებისმიერ უკვე დასტას ისწავლე, რანაირი რთულიც არ უნდა იყოს, რანაირი ადვილიც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა, იმიტომ რომ ჩვენ აი ასეთი სწავლება რო გვაქვს მედიტაციებით, აი ეს არის უფრო ადვილი სისტემა რა. კიდევ და კიდევ მაგას ვიმეორებ, გუშინაც გეუბნებოდეთ მაგაზე, ჩვენ აქ არაფერს არ ვიზიპირებ და დღეს მე თქვენ კიდე განახებთ, როგორ ადვილად შეგვიძლია ჩვენ მივუდგეთ აი საერთოდ რო შეისწავლოთ, იმიტომ რომ ნუ მართლა ხლა 78 არკანი პლუს კიდე ხლა სხვადასხვა თქვათ ურთიერთობა, როგორც გუშინ გითხარი, ჯანმრთელობა, ფინანსები, რაღაცა და რო იცოდე შენ ახლა როგორ მუშაობს სხვადასხვა, ნუ ძალიან რთულია და ჩვენ გვაქვს ძალიან იოლი სისტემა, დღეს მე თქვენ ამას განახებთ. ნუ ხაერი როგორც არის, როგორც გითხარით, არის ეს არის ჩვენი ცეცხლი, ეს არის ძალა, ანუ ჩვენ პირად ძალას და ამ დროს ახლა როცა მივხვდავთ ჩვენ, ანუ ჩვენ თვითონაც ვიღებთ ამ ძალას, ამ არკანების ენერგიას და ჩვენ თვითონაც ხდებით ძლიერები, უფრო ეს არის გონება, რა თქმა უნდა, მიწა ეს არის მატერიალური სამყარო, ყველაფერი რაც ეხება მატერიალურ სამყაროს, ხაერი ეს არის ჩვენი ეს არის გეგმები, ჩვენი ოცნებები და წყალი ეს არის რა თქმა უნდა ემოციები და არის ნაჩვენები, ანუ გზა მეორე არკანიდან მეათე არკანამდე ყველა აბსოლუტურად მასში არსებობს თავისი ასე თქვათ ჯაჭვური ნუ 2-დან 10-მდე ითვლება. ეს არის პენტაკლების მასი, დღეს ხა განახებთ თქვენ მაგალითად. ეს არის კვერთხები, ეს არის ხმალები და ეს არის თასები. და რა თქმა უნდა მეათე არკანები ეს არის უკვე დასასრული გზის, ანუ ნახეთ ახლა ეს ჩვენ ახლა ერთდროულად ვართ როგორ რაღაცას ვფიქრობთ, რაღაცას ვგრძნობთ, კიდევაც რაღაცას ამ დროს ვაკეთებთ, ხო? და ნუ კიდევაც რაღაცას თქვა, ნუ ცხოვრობთ, ჩვეულებრივი ცხოვრობით, ხო? ანუ 4-ვე ეს სფერო მუშაობს ერთდროულად. მაგრამ არსებობს, რა თქმა უნდა, ანუ განვითარება ყველა სფეროსი და ტაროში ეს არის ნაჩვენები 2-დან 10-მდე. 10 ეს არის უკვე გზა, რომელიც აი ნუ დასასრულის, აი უფრო ნუ მაღალი დონის ასე რო ვთქვათ რა. და თასები ეს რა თქმა უნდა, როცა ადამიანი უკვე განიცდის, უკვე როცა ადამიანმა ნახეთ 2-დან 10-მდე როცა მიდიხარ, ანუ შენ სწავლობ გრძნობას, შენ სწავლ ანუ ახალი გაცნობილი ხარ, მე შენ ახლა თქვათ უფრო დროთა განმავლობაში მიდიხარ შენ გზაზე და ბოლოში უკვე შენ იმ დონეზე ხარ ასული, როცა უკვე შეგიძლია შენ თვითონაც იყო ესეთ ენერგიაში, რომ სხვასაც გასცე შენი ბედნიერება. მოდით ასე გავაკეთოთ, ახლა მე მირჩევნია, რომ თქვენ მაგალითს გაჩვენეთ, მე აქ დავბრუნდები, ჯობია.
განახებთ. უბრალოდ კიდე ცოტას გეტყვით, რომ აი სამეფო კარის კარტი არსებობს, ანუ ჩვენ როგორც ვთქვით, 4 მასტი, 2-დან 10-მდე, პენტაკლები, თასები, ხმალები, კვერთხები. ამათ სულ ყველას ყავთ, რა თქმა უნდა, თავისი პერსონაჟები, ესენი არიან პაჟები, ანუ პაჟი, პენტაკლის პაჟი, ეს არის უშუალოდ მოსწავლეები რა, ჩვენ კურსიც გვაქვს ეგრე, მოსწავლის გზა ქვია, ანუ პაჟები ეს ყოველთვის არიან მიწის დიქია არის და ისეთი კვმაწილს აჩვენებენ საერთოდ რა, ანუ მაგრამ სხვათა შორის ხშირად აჩვენებენ კიდევაც მოხუცებს, იმიტომ რომ რო იძახენ რომ ბავშვი დიდი და ნუ როგორ მოხუცი და პატარა რაღაცა იქ ქართულად რო არის ნათქვამი, ხო? რომ ერთი და იგივე რაღაც ენერგიებში ვარდებიან და ერთმანეთს უფრო კარგად ნუ უგებენ რა. პაჟები არიციან ჯერ სად წავიდნენ, ეგენი სწავლობენ გზას. პაჟები არიან უფრო სად როგორ უნდა გამოიყენონ ეს თავისი ჯერ ძალა, იმიტომ რომ პატარები არიან, ნუ ახლა ძალა არის ნახეთ, ეს 4-ვე მასი ეგ არის რა. და პაჟები არიციან ემოციების სწორედ გამოყენება ჯერ. სწავლობენ, მოსწავლეები არიან, პატარები არიან და არიციან ახლა როგორ იშოვონ ფული და როგორ დახარჯონ ის სწორედ. ანუ სწავლობს ეგა, ანუ გზას ირჩევს, სწავლობს როგორ რა უნდა ვიფიქრო, ემოციების მართვაც ჯერ არიციან სწავლობენ და გინდაც მიწიერ ცხოვრებაზე ფინანსები უფრო რა არიციან ჯერ, ესენი არიან პატარები ჯერ. შემდეგი უკვე რაინდები ახლა უფრო არიან გამოცდილები, რა თქმა უნდა, პერსონაჟები, რომელთაც უკვე ბევრი რაღაცა გამოიარეს, უკვე რაღაცები შეისწავლეს, კი შეიძლება ზოგჯერ გაშლაშიც გამოდის, რომ ადამიანი შეიძლება 60 წლის იყოს და ჯერ პაჟია, ან ვაფშე რაინდია. ეგაც შეიძლება გააჩნია ახლა უკვე თვითონ ადამიანის განვითარებას გააჩნია, როგორი იქნება და მაგრამ მაინც ახლა ნუ თქვათ ახლა იდეალში ეს არის უკვე ადამიანები ესეთი ენერგია, სადაც იმიტომ რომ სხვათა შორის სამეფო კარის კარტი შეიძლება აჩვენებდეს ზოგჯერ გაშლაში უშუალოდ ენერგიას, რომ არა მხოლოდ პერსონაჟს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ანუ რაინდი არის უკვე მეტად ცოდნა აქვს თავის სფერო, თავის სტიქიაში. უფრო მეტი ცოდნა აქვს ამათ და უფრო არიან ანუ ნახეთ მაგათ უკვე ცხენები აქვს, უფრო მოძრავები არიან, უფრო მოქმედები არიან, უფრო იციან რა უნდათ მაგათ რა. მეფეები უკვე ანუ დედოფლები და მეფეები ეს უკვე საერთოდ სხვა დონე, სხვათა შორის ანუ მე გამიგია ნუ სხვა თქვა სისტემებში როცა კითხულობენ, აი ზოგჯერ აი ამას არ ანცხვავებენ, იცით რომ საერთოდ უკვე ეს დედოფალი და მეფე ეს როგორი ენერგია, ეს უკვე ზრდასრული ადამიანების ენერგია, როცა უკვე მაგათმა ბევრი რამ გამოიარან, როცა მაგათმა უკვე ბევრი რაღაც ამათმა უკვე იციან თავისი სტიქიების მართვა იციან, უკვე იციან ანუ როგორ რანაირად უნდა თქვათ მარტოს გეგმები როგორ უნდა აწყოს, ხო? ნუ მეფე ხო საერთოდ ეგეთი ადამიანი არის უკვე, რომელიც კარგად აკონტროლებს თავის სტიქიას რა და რომელმაც უკვე იცის სად რა უნდა გავაკეთო და როგორ უნდა მოვიქცე. ნუ ტუზები ეს არის უკვე რა თქმა უნდა საერთოდ ყველაზე აი ეს ძალა ზუსტად როცა ჩვენ ვამბობთ ან დაუშვათ აი ღმერთს ვეხვეწები რომ დამეხმარე სიტყვაზე ხო ან რაღაცა ინსაიტები რომ მოგვივა ჩვენ ან რაღაცა უცბად გზა გვეხსნება ეს ცხოვრებისეული მომენტები რომ დაუშვათ ახლა ზიხარ შენ და ეძებ გამოსავალს რა გავაკეთო რა ვქნა ღმერთო დამეხმარე ღმერთო აი ეს რაღაცა უხილავი არის ძალა, რომელიც ჩვენ გვეხმარება, როცა აი მოულოდნელად, ან როცა სიყვარულის თუნდაც რო შევეხოთ, როცა უანგარო სიყვარული, როცა უკვე ან ახალი იმპულსია, რაღაცა ასეთი გრძნობა არ მქონია დაუშვათ, ხო? ანუ ყოველთვის ეს არის უფრო აი ისეთი ძალა, რომელიც ჩვენ ვერ ხვდებით, რომ ეს უკვე აღემატება ადამიანის საერთოდ შესაძლებლობებს.
ანუ ეს ახლა ყველა ჩვენ ახლა რა თქმა უნდა ამ ენერგიებში ვარ და ვიცით ახლა ყველას მე მგონი გქონდათ ამისი განცდა და ანუ ეს რას ნიშნავს აი ღმერთმა რა ვიცი აი სრულიად მოულოდნელად როგორც თოვლის ზაფხულში ისე დამეცა აი ეგეთი რაღაცები ეს არის ტუზები საერთოდ ნუ დასტაში და ეხლა დღეს მოგიყვებით მე თქვენ აი ამ მაგალითზე როგორ ადვილად შეგიძლია შენ გაიგო თქვათ ენერგიები. ნუ მოდით ახლა ჩვენ ავიღოთ სიტყვაზე რაღაცა მაგალითი, თქვათ ახლა ადამიანი, რომელიც თქვათ არის რაღაცა ცხოვრების ახალ ეტაპზე. იმიტომ რომ ნახეთ, ჩვენ აი ამ 2-დან 10-მდე ყველა მასში აბსოლუტურად დავდივართ აი ასე კრუგზე რა, ასე რომ ვთქვათ. 2-დან 10-მდე. შეიძლება ზოგი გაჩერდება მე-5 და მე-5 ენერგიაში მე თქვენ განახებ დღეს ახლა კიდე გაერთიანებას მაღალ არკანებთან აგიხსნით, რატო ძნელია მანდ ყოფნა და ეს აი ნუ ეხლა მე თქვენ უბრალოდ გაჩვენებთ ოდნავ მოგიყვებით ეხლა რასაც მე გაკვეთილზე რომ ვუყვები, რომ უფრო ადვილად დაიმახსოვროთ ყველა სტიქიაზე ჩვენ ახლა აქ შევეხებთ უბრალოდ პენტაკლებს. დაუშვოთ არის ადამიანი, რომელიც ფიქრობს მოდი ეხლა მე რამე საქმეს მივხედე. მეორე ენერგია არის აქ ადამიანი როცა შეიძლება მერყეობს, არ ვიცი, გამომივა, არ გამომივა. შევძლებ თუ არ შევძლებ. ნუ ჯერ ან даже როგორ არის ისიც ეს საწყისი მომენტი არის რა. შეიძლება სამსახური თქვათ, ხო? აი მინდა არ მინდა, შეიძლება სტუდენტი რო იყოს თქვათ ახლა. ანუ სად ვისწავლო, თუნდაც რა. ანუ საწყისი ესეთი ენერგია არის ეგა. მაგრამ მესამე ენერგიაში უკვე ადამიანმა კი მეორეში ვიფიქრე და გადაწყვეტილება მივიღო, რომ რაღაცა უნდა უკვე დავიწყო რა. თუნდაც პირველ ნაბიჯებს აკეთებს სამსახურში. თქვათ იშოვა რამე სამსახური და უკვე ანუ მესამე ენერგიაში ადამიანი უკვე ცდილობს რამე გააკეთოს. კიდე იმასაც გეტყვით, რომ შეიძლება ნებისმიერ ენერგიაში კიდევაც გავიმეორებ, ადამიანმა იყოს წლები. ეგაც შეიძლება. უბრალოდ ახლა აი დასამახსოვრებლად ეს უფრო ადვილია. მესამე ენერგიაში ადამიანი უკვე ცდილობს, ესაც ნახეთ, პლუს კიდე ჩვენ როგორ ვაერთიანებთ. მეორე და მესამე ენერგია ეს არის ზუსტად პაჟის ენერგია. ანუ ზუსტად აი მოსწავლის ენერგია, როცა მე რაღაცა მინდა, როცა მე რაღაცას ვფიქრობ, ჯერ მე არ ვიცი სწორედ გამომივა თუ არ გამომივა, მაგრამ მე ვაიმე ვცდილობ, ღმერთმა პატიეთ, მაგრამ მე ვცდილობთ, რომ რამე გავაკეთო. და ხან გამომდის, ხან არ გამომდის. ხან შეიძლება ზოგჯერ თქვა გამომივიდეს კარგად, შეიძლება არა, მაგრამ მე უკვე ვსწავლობ. მაგრამ კი ბატონო, თან ახლა აქ როგორი მომენტი კიდე არის, იცით, არკანს აქ თავი, შუა და ბოლო, ასე რომ ვთქვა. როცა შენ უკვე სამიანის ბოლოში ხარ, შენ უკვე რაღაცა ისწავლე, შენ უკვე რაღაცა იცი და რა თქმა უნდა, პირველი რაღაცა შემოსავალიც გაქვს, მეოთხე ენერგიაში რომ გადადიხარ შენ, ხო? აქ უკვე შენ გაქვს დაუშვათ ამ შემთხვევაში რამე დაგროვილი, უკვე შენ გინდა რაღაცა ისეთი გააკეთო, რომ თქვა რასაც ფული ჩადო. იმიტომ რომ შენ უკვე გაქვს, ანუ ეს თითქოს აი რაღაცა პირველი ჩემი შემოსავალი იმ ახალი დაწყებული საქმედან. და უკვე კი, იმიტომ აჩვენებენ ზოგჯერ ამბობენ რომ თქვა ძუნწია, ან ფულზე აზიზდა, გაცემა არ უყვარს, იმიტომ რომ ნუ ახლა ამან ეს ფულები თქვა როგორც იქნა მოაგროვო, მაგრამ ამავე დროს ამას უკვე აქ ამბიციებიც აქვს იმისი რომ მე უკვე შემიძლია ამ ფულის ჩადება სადმე და ეს აი ზუსტად მე მგონი გოგოები ჩემი ვინც არიან იტალიაში ჩვენ ახლა даже გაკვეთილის დროს ასეთი მაგალითიც მოუყვანე რომ რაღაცა გავიგე რომ ლოტერეას თამაშობდნენ გოგოები იქ იტალიაში და კიდევაც იყო აი ეს რო უხსნიდე და რაღაც აი ფული თქვა ახლა ხო დაიწყო სამსახური იშოვა სამსახური უკვე რაღაცა ისწავლა უკვე რაღაცა პირველი ფული აიღო თქვა სახშეც გაუგზავნა ყველა კმაყოფილია თვითონ კმაყოფილია და მოდით ახლა ლოტერეა ვითამაშოთ ხო და აი მეხუთე ენერგია ეს არის უკვე ისეთი ენერგია როცა ადამიანი ფიქრობს რომ პრინციპში უკვე მოდი რაღაცა მოვსინჯო რა და ჩავდო ფული რამეში და აი აქ ხშირ შემთხვევაში
არის როგორი მომენტი, კრიზისული მომენტი. ეხლა მე თქვენ მეხუთე ჯვარი ასე წოდებული კიდე უფრო მოგიყვებით და უფრო მიხვდებით კიდე ეს როგორი ენერგია. ეს არის გარდატეხვის ენერგია, როცა შენ რაღაცა ვითომ ეს იგი მოიპო, მაგრამ შეიძლება არასწორით ჩადო ფული, შეიძლება სულაც დაკარგო ფული. ეს უკვე ნახე მეოთხე, მეხუთე ენერგია, ეს არის უკვე რაინდის ენერგია, როგორც გითხარით. და რაინდი არის როგორი ტიპაჟი, პენტაკლების რაინდი არის საერთოდ ისეთი ტიპი, რომელიც ჩალიჩა ტიპი რა. ანუ რაღაცა თქვა ეხლა დაიჭირა, იდეა მოუვიდა, მოდი ჩქარა ჩავდოთ ეხლა ჩვენ ეს თანხები, რაღაცა მოვიგოთ, რაღაცა გავაკეთოთ, მაგრამ ზოგჯერ არასწორით, იმიტომ რომ რაინდი მაინც ეს ახალგაზრდა ესეთი ენერგია, აი როცა მაგას გამოცდილება ჯერ არ აქვს, შეიძლება მაგ საქმეში არაა გამოცდილება, ხო, გააჩნია ეს სიტუაციას და მაგრამ აი მოდით რაღაცა გავაკეთოთ და ხშირ შემთხვევაში ეს არის როცა ეს არის კრიზისული მომენტი, ადამიანი აკან დაკარგავს ფულს, ან შეიძლება ავად გახდეს, ან შეიძლება კიდე რაღაცა მოხდეს, მაგრამ აქ ნახეთ, მეხუთე ენერგია არის ძალიან საინტერესო აქ, ნუ მაგას დაუბრუნდები. მაგრამ ასეთ მდგომარეობაში მეხუთე ენერგიაში როცა ის ადამიანი ეს ემართება ყველას აბსოლუტურად. აბსოლუტურად ყველას ემართება ესეთი მომენტი, ნებისმიერ სიტუაციას შეგიძლიათ ეს გადაიტანოთ, ურთიერთობაზე შეგიძლიათ გადაიტანოთ, საქმეზე, ფულზე, რაზეც გინდა. ამ სიტუაციაში ადამიანი ხშირად შეიძლება ყველა ხდება. და მერე უკვე როცა ადამიანი არის კრიზისში, ეს არ არის ადვილი, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, შენ როცა ხარ კრიზისულ სიტუაციაში, თუნდაც ახლა აგერ ვინც ხარ საზღვარგარეთ, იცით თქვენ რომ შეიძლება უბრალოდ სამსახური ვიშოვე, რაღაცა თქვა ეხლა დავიწყე, ვისწავლე როგორ უნდა თქვა, თუნდაც იმ ბებიების მოვლა სიტყვაზე, ხო? მაგრამ ფული ავიღე და უბრალოდ შეიძლება დაკარგო სამსახური. ეგაც შეიძლება იყოს კრიზისი, ხო, თქვა, ნუ გარდაიცვალა ეს ბებო სიტყვაზე. მაგრამ აი ზუსტად მეექვსე ენერგია აქ როგორი მომენტი არის, ეს ადამიანის გზა არის, ხო, ევოლუცია როგორ მიდის. მეხუთე ენერგიაში ადამიანს ეძლევა საშუალება, რომ მაგან დაჯდა და ფიქრდეს, რომ რა არ გავაკეთე სწორე, რა შემიძლია გავაკეთო, რითი შემიძლია გამოვასწორო სიტუაცია, რომელშიც მე აღმოჩნდი და ამ დროს ადამიანი ყოველთვის ეძებს რამე გამოსავალს და ან ვინმეს, ნუ ვიღაცამ უნდა დაგეხმაროს და მეექვსე ენერგია ეს არის, როცა უკვე ადამიანმა გაითვალისწინა თავისი შეცდომები, როცა უკვე ამ ადამიანმა ისწავლა, ნახეთ ახლა უკვე როგორ აცვიათ, როგორ კარგად ჩაცმული არის, უკვე იმ დონეზე გაიზარდა, რომ შეუძლია რომ სხვებსაც დაეხმაროს. აი აქაც ცოტა ისეთი პერიოდი არის, რომ ეს ადამიანი უკვე იცის მაგან თუნდაც ახლა ფულის მართვა იცის, უკვე ისწავლა რაღაცა, ფულის კადრი იცის, ფულის ფასი შეუძლია უკვე სხვასაც დაეხმაროს და მეშვიდე ენერგიაში რო გადადეს, აი აქ უკვე ეს ადამიანი დაფიქრდება. სანამდე ან დაუშვათ უკვე თუ ახალი საქმე აქ კიდე უკვე მაღალ დონეზე ხარ, შენ უკვე ასული, შენ უკვე საქმეს კარგად იცი, მაგრამ აქ უკვე მეშვიდე ენერგიას აქ ორი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში პენტაკლების მასში, რომ ან ელოდება უკვე დაუშვათ შედეგებს, შეიძლება უკვე ჩადო რამეში ფული თქვა, უკვე ახალ რაღაცა საქმეში, ხო? გამოცდილება მიიღო მეხუთე ენერგიაში რომ იჯდა, უკვე გამოცდილება ისეთი აქვს მიღებული, რომ უკვე ფიქრობს, რომ არა, მე უკვე ეს რა ქვია, ასე სულელურად არ ჩავდე ფულს, ჯერ დავფიქრდები. ან არ დავხარჯავ ასე უაზროდ ფულს, მე ჯერ უკვე გამოცდილება რომ აქ აი მლატარია ეს აღარ ვიმუშავ, ჯობია მე დაველოდო, კაი თქვა ეხლა ჩემ ფულებს უყურებ და სხვა რამეში ჩავდებ. და უკვე მერვე ენერგიაში როცა გადადეს ადამიანი, მერვე ენერგიაში ეს არის უკვე ადამიანი, რომელიც ნამდვილად იცის შრომის ფასი, იცის ნამდვილად ფული როგორ კეთდება, იცის რომ აი ნუ დანახლა ეგ ესეთი ენერგია, როცა ადამიანი მართლა ბევრ შრომობს, აქ უკვე ადამიანი ვითარდება, აქ ადამიანი უკვე სულიერადაც ვითარდება, იმიტომ რომ მეხუთე ენერგიაში ეს გარდატეხვის პერიოდი რომ მიდის, აი ხა განახებთ მე თქვენ, მიდის უკვე ადამიანი სულიერადაც სხვა დონეზე გადადეს და რა თქმა უნდა ეს ენერგია როცა მე ბევრს ვმუშაობ, მაგრამ ანაზღაურობაც უკვე კარგი მაგა ძალიან და რა თქმა უნდა ადამიანი
ყოველთვის ცდილობს რომ მე ისე ვიყო, ისე მინდა, ნუ ოცნებად, ხო, იდეალში საერთოდ მაგარია, როცა შენ დაუშვათ ქონდეს ესეთი ცხოვრება უზრუნველყოფელი, როცა თქვა ახლა ნუ აქ მეცხრე ენერგია ხა ძალიან ისე ბანალ პენსიაზე გადეხარ და უკვე გაქვს შენი მუდმივი შემოსავალი. მაგრამ ეს ისე კი ზოგჯერ მაგას საჩვენებს, მაგრამ მეცხრე ენერგია, როცა მე უკვე კარგად ვარ, მე იმდენი ვიშრომე, მე იმდენი გავაკეთე, რომ ყველანაირად უკვე კარგად ვარ და მე-10 ენერგიაში რომ გადადეს, აი აქ უკვე ეს არის, როცა აი თუ გაშლებს ჩემსას უყურებთ, მე რო გეუბნებით ხოლმე, შენ თუ გინდა ვინმეს დაეხმარო, უნდა დაეხმარო სიუხვიდან. აი ეს არის სიუხვე, ეს არის უკვე როცა ადამიანი თვითონ კარგად არის, როცა ადამიანი ფეხზე დგას, ის არის უფრო გემრიელი და ხმარება სხვებს და რა თქმა უნდა, ეხა მე-10 ენერგია ეს არის უკვე შეიძლება მეცნატობაც იყოს, ეს შეიძლება იყოს რამე თქვა ბიზნესი კონდეს მე-9 მე ნუ არ გითხარით მე თქვენ მე 6 და მე-7 ენერგია ეს არის უკვე დედოფლის ენერგია, რა თქმა უნდა, დედოფალმა რომელმაც იცის უკვე მართვა, უკვე კავშირები აქვს მაგას უკვე სხვა ჯერ დაფიქრდება, მერე დახარჯავს ფულს, ხო? და მე-9 და მე-10 ენერგია ეს არის უკვე მეფეს ენერგია. რა თქმა უნდა, მეფე ეს უკვე ადამიანი, რომელმაც იცის ძალიან კარგად, ანუ ფულის საერთოდ ენერგია, ანუ იცის ცხოვრება, იცის სად უკვე შეიძლება ბიზნესიც კონდეს მაგას უკვე, ნუ დედოფალსაც შეკი, ამათ პრინციპში რაინცას შეუძლია რომ თქვა ახლა საწყისში დაიწყოს რაღაცები, კი ბატონო. მაგრამ ეს ჯერ ახლა პატარა მაინც არის და უკვე მეფე, ეგ ისეთი ენერგია, როცა უკვე მაგრად ფლობს აი ამ ენერგიას და ეს რა თქმა უნდა მე-10 ენერგია კი ბატონო ოჯახს აჩვენებს, მაგრამ უფრო კლანებს აჩვენებს, უფრო ნუ აი თუ მასშტაბურად ჩვენ ვიტყვეთ და ნუ ეხლა მე თქვენ ნუ აქ რა თქმა უნდა ეხლა გააჩნია სიტუაცია და ასე შემდეგ ახლა ყველაფერს ახლა მარატონზე ისე დაწვრილებეთ ახლა რომ მოგიყვოთ ახლა მთელი გაკვეთილი და გჭირდება, მაგრამ უბრალოდ მონახაზი გაგიკეთეთ და აი პენტაკლების ტუზე ეს არის უკვე ზუსტად აი ეს როცა ადამიანმა რაღაცა გამოიარა და ეს არის უკვე დაჯილდოვება, არის მაღალი ძალებიდან, ეს არის რაღაცა ღმერთის საჩუქარი, ეს არის უკვე ნამდვილად როცა შენ ნაკადში შედიხარ და უკვე სამყარო შენ გაჯილდოებს იმას, რაც შენ გამოიარე აქ. ანუ აი ახლა თქვენ რამდენად აი ასეთი მიდგომა თქვენთვის როგორ რამდენად არის მისაღები. აი თქვენ ახლა რაც მე ვთქვი ახლა კიჩქარა ცოტა ვლაპარაკობ, მაგრამ რამდენად აი დაუშვათ ეს პენტაკლების მასი ცოტა ოდნავ თუ რამენაირად თუ გაიგეთ, აი ეს მითხარით. თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ დაწეროთ და გიპასუხებთ. ნუ ეხა ნახეთ, კარგით ეხა დაწერეთ თუ რამე მე ცოტა მოგვიანებით გიპასუხოთ. უბრალოდ ეხლა ამით მე რა მინდა გაჩვენოთ, რომ ეს არის ჩვენი სულის ანუ ევოლუციის გზა. აი ასე მიდის ნებისმიერ სიტუაციაში. ეხლა ნახეთ. აი დაუშვათ ეხლა ადამიანი მეკითხება სიტყვაზე რომ ანუ ნუ ნებისმიერი კითხვა ავიღოთ, თქვათ, ეხლა როგორ რას მომიტანს დაუშვათ მე თქვათ ეხლა სიტყვაზე ეს ახალი სამსახური. ხო, ნუ მაკა შენ ეხლა მოსწავლე ხარ ჩვენი და შენთვის ეხლა რა თქმა უნდა, კი შენ ეხლა მარტო მანარაზე ხარ, მაგრამ მაინც მე ვფიქრობ, რომ ეხლა ეხლა ნახეთ. აი დაუშვათ ეხლა როგორ ადამიანი თქვათ ეხლა რა სარგებლობას მომიტანს დაუშვათ სიტყვაზე მე ახალი სამსახური. ეხლა ნახეთ, დავუშვათ და ავიღებ, ნუ ახლა მე მინდა თქვენ გაჩვენოთ მეხუთე არკანზე და თქვათ რას მომიტანს, რა სარგებლობას მომიტანს ეს ახალი სამსახური. და დავუშვათ გამოიტანს ესე ჩვენ პენტაკლებზე ვარ. ნუ კაი, იყოს ხუთიანი პენტაკლების, ხო? ახლა პენტაკლები ამოვიღან და პრინციპში შენების ნუ კაი, პენტაკლებზე აგიხსენით, პენტაკლები იყოს. ანუ დაუშვათ ეხლა გამოვიდა, თქვათ, ეხლა ხუთიანი პენტაკლების, ხო? თქვენ ეხლა რა თქმა უნდა, ეხლა ნახეთ. რას მოგიტანს? აი თუნდაც ერთ კარზე შემიძლია 1-2 სიტყვით გითხრა, რომ იცი რა არის? რას მოგიტანს შენ ეს სამსახური?
შენთვის არის შეიძლება ამ სამსახურში მოხდეს ისეთი სიტუაცია, რომ შენ ან დაუშვათ ახლა არ გადაგიხადონ ფული, ან შეიძლება არასასიამოვნოდ იგრძნობ თავს შენ ამ სამსახურში და მაგრამ ეს იქნება შენთვის ძალიან დიდი ჭკუის სასწავლებელი. იმიტომ რომ შენ ეთყობა აქამდე რატო დარჩე შენ უსამსახუროდ? იმიტომ რომ თავის დროზე ქონდა სამსახურზე, კაი, ფულზე არა, სამსახურზე, ხო? ანუ მეოთხე ენერგია, შენ ესე იგი შეიძლება ნახეთ კიდე აქ როგორი ენერგია, იმიტომ რომ აქ ახლა იეროფანტი არის და უცბად ახლა აი უკვე მე ჯვარში შევედი, ახლა ჩემი მოსწავლეები კი მიხვდებიან რატო წამოვიდა ეს ინფორმაცია. ანუ შენ შეიძლება დიდი ხანი არ მუშაობდე დაუშვათ შენი პროფესიით, იჯეკი სახში, ნახეთ მეოთხე ენერგია უკან ვრუნდები, იმიტომ რომ მე ვიცი უკვე ნახეთ ასე რომ შენ იცი ყველა ენერგია 2-დან 10-მდე როგორ მოდის, ხო? შენ უკვე იცი ადამიანის ცხოვრებაში რა მიიყვანა ადამიანი აი აქ. მაგამდე რა იყო და ისიც კი იცი როგორ უნდა გადაიყვანო ადამიანი ახალ გზაზე. ანუ შენ შეიძლება დაუშვათ დიდი ხანი არ მუშაობდე, დიდი ხანი იჯეკი სახში, შენი ზონა კომფორტული ზონა არის რა, იჯდა თავისთვის და ამიტომ შენ ახლა შეიძლება გამოცდილება იმდენად არ აქვს. და მაგისტრის შენ თუ გინდა რომ სამსახური იყოს შენთვის ძალიან დაუშვათ მოგიტანოს სარგებლობა, შენ თუნდაც რამე კურსები მაინც უნდა გაიარო და შენი კვალიფიკაცია უნდა აღმაღლო. ანუ გადამყავს ადამიანი მე-6 ენერგიაში. და ადამიანი უეჭველად შეიძლება მითხრეს, იცი რა, მე მაგაზე ვფიქრობდი, რომ მართლა რაღაცა ჩემი, ანუ რა ქვია, ცოდნის სამაღლებლად რაღაცა ვფიქრობდი, რომ ვეძებდი, რომ ვინმე მას სწავლოს და შენ საიდან გაიგე? ადამიანს უჩნდება კითხვა, რომ საიდან გაიგე, შენ ნათელი მხილველი ხარ? არა ვარ ნათელი მხილველი, მე უბრალოდ ვიცი, რომ შენ აქ რა მიგიყვანა და აქედან ვიცი რა გამოგიყვანს, იმიტომ რომ ეს არის აი, ნუ ეგეთი ნუ ასე არის აწყობილი ეს ყველაფერი, მე გააკეთე რა ეს კარი, იმიტომ რომ გავიკვირდე. ეხლა ნახეთ, მე თქვენ განახებთ ზუსტად აი ამ გარდატეხვის მომენტს. ჩვენ რო წავიკითხოთ ეს აი ხო ვისწავლეთ თქვა როგორ სულ ყველა მასის აბსოლუტურად 2-დან 10-მდე ვისწავლეთ, ანუ თასებით იგივენაირად კითხულობთ ჩვენ აი ასე თანამიმდევრობით, ხო, ეს ენერგიები ყველანაირი გავიგეთ, იგივე არის თქვა კვერთხები, იგივე არის კიდე რა დაგჭირ პენტაკლები ვთქვით, თასები, ხო? ეხლა ჩვენ გვინდა, არ დავდე სლაიდი, ამიტომ ასე თითებზე აგიხსნათ რა. ეხლა ჩვენ ახლა რა თქმა უნდა, ხო გვინდა რომ გავიგოთ კიდე უფრო მეტი ინფორმაცია და ხო გვინდა რომ ერთად როგორ წავიკითხოთ ახლა ჩვენ და როგორ დავუკავშიროთ მაღალ არკანებს. ჩემ სისტემაში, აი აქ ამ სისტემაში რაშიც მე ვასწავლე, იმიტომ გითხარით გუშინ რომ შეიძლება ჩემ მოსწავლებმა ერთი არკანი ამოიღონ და მაგით მთელი ისტორია თქვენ მოგიყვოთ. აი დაუშვათ, ახლა არის სიტუაცია მეხუთე არკანზე ავიღოთ, ხო, ჯვრებზე. ანუ ვაერთიანებს არის პირველი ჯვარი, სადაც შედის მაღალი არკანების, ასე თქვა, ჯაჭურად. აი გუშინ მე ჯაჭვი თქვენ განახეთ პირველი 10-19, ასე არის 9 ჯაჭვი და აი ასე არის მე დღეს გაჩვენებ თქვენ მეხუთე ჯვარს, რას ნიშნავს ამას? მეხუთე ჯვარი ქვია მაგას. მაგაში შედის მეხუთე ენერგია, აქ უკვე ნუმეროლოგია ჩაერთო და მე-14, 1 და 4 არის 5. ეს არის არკანები, რომელიც ერთმანეთთან არიან დაკავშირებული. ეს არის უკვე მეხუთე ჯვარი, არის ყველაზე ისეთი გარდატეხვის, ასე ვთქვათ, არკანი, სადაც შენ ყველა ვარიანტში ჩაგაგდებენ იმისთვის, რომ შენ ისწავლო და გაიარო ტრანსფორმაცია, ეს არის სულის ტრანსფორმაცია. მაგრამ როცა ადამიანი მეხუთე აი აქ პენტაკლების ენერგიაში ხდება, აი ამაში, აი ამ კარტში ხდება, რომ ეს შეიძლება სხვათა შორის დაემართოს აი აქ დაჟე ადამიანს, რომელიც ვთქვათ არის ბიზნესმენები, ბევრი ბიზნესმენები ვიცი, მოდიან, აი ასე 2-დან 3, 4 თქვა დაიწყო ბიზნესი, ხო? რაღაცები დაიწყო, რაღაცა საქმეები, მერე ადგა თქვათ, ეხლა ნუ ფული რაღაცა მოიგო, მაგრამ მოხდა მეხუთე ენერგიაში, როგორ იცით, ანუ არის ესეთი პერიოდი, როცა ადამიანი ეძახას, მე აღარაფერი არ მიხარია, მე აღარაფერი აღარ მინდა, იმიტომ რომ მარტო მატერიალური მე
არ მაწყობს. მე მინდა რომ აი რაღაცა მაწუხებს, რამდენი არ გაგიგიათ, რამდენიც გინდა ადამიანები, ვინც თქვათ მიუტოვებია თავისი ბიზნესები, აი მე უამრავი ვიცი ესეთი ადამიანები და წასულან თქვათ სადღაც ტიბეტზე, ბალიზე, რა ვიცი, კიდე სადღაც რომ ანუ რაღაცა მაწუხებს არ შემიძლია, იმიტომ რომ ადამიანი აქ სული აქ მოვიდა იმისთვის რომ მიიღოს სულიერი განვითარება და ეს მიწიერი და სულიერი გააერთიანოს და როცა ადამიანი მარტო მიდის მხოლოდ იმაზე, თქვათ, მიწიერ დონეზე და სული არ ვითარდება, ყოველთვის მაგას ჩააგდებენ მეხუთე აი ამ ენერგიაში, მეხუთე ჯვარში და აქ ჯდომა საშინელება, იმიტომ რომ აქ რა თქმა უნდა, ნახეთ ახლა ყველა აი აქ ჩვენ ვაერთიანებთ ყველა მეხუთე ენერგიებს აბსოლუტურად რაც არის. აი ესენი 4-ვე მასის მეხუთე ენერგია შედის აქ, ანუ დაუშვოთ აი ასე აჩვენებთ რა, ნუ ხა ეს ორი მაღალი არკანი, სულ ყველა ამ ჯვარში შედიან ეს მეხუთე ენერგიები და პლუს კიდე ყველა 4-ვე რაინდიც აქ არის შემოსული. ეხლა წარმოიდგინეთ თქვენ რომ დაუშვათ ადამიანი, თქვათ, აი რა მჭირს მე ძალიან რაღაცა ცუდად ვარ, ვერ ხვდები რა მჭირს და გამოდის თქვათ, ეხლა მარტო იეროფანტი სიტყვაზე, ხო? და აქ ახლა რა შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ. მე ვიცი რომ აი ამაში შედის სულ ყველა ეს კარტი. აი ესენი სულ ყველა აქ შედის. აი ესენი სულ ყველა აქ არიან. წარმოიდგინეთ, ერთი გამომივიდა, მაგრამ აი ამის უკან დგას სულ ყველა ეს კარტი. მე ყველა ამ კარტის ენერგია ვიცი. მე ვიცი როგორ მუშაობ. ამიტომ ადამიანს უკვე შემიძლია უთხრა. შენ მოხდე, შენ იმიტომ ვერ აგრძნობ კარგად თავს, იმიტომ რომ შენ მოხდე ისეთ მომენტში, ეთყობა რაღაცა პერიოდი გაქვს ისეთი, როცა შეიძლება ავათხარ, ან ფული დაკარგე. ამის გამო შენ ვარდები დეპრესიაში. უკვე აღარაფერი აღარ გიხარია. შენ ახლა კი ხვდები რომ უკვე დრო მოვიდა იმისი რომ უნდა გაიღვიძო და რაღაცა უნდა გააკეთო, იმიტომ რომ აქ ყველაზე პოზიტიური არის ამ ჯვარში ეს ქვერთხების და ხმალების ენერგია. იმიტომ არის საჭირო რომ შენ უკვე რაღაცა დაიწყო, რაღაცა უნდა დაფიქრდე, უნდა იმოქმედე და რაღაცა სხვა დონეზე უნდა გადახვიდე, იმიტომ რომ მე ვიცი რომ ამის მერე მიდის მე-6 ენერგია. მე-6 ენერგია ეს არის უკვე всё გამოსვლა, აი ხო ხედავთ აქაც მე-6 ენერგია ადამიანი გადადის ახალ ეტაპზე, ხო? და შენ ძალიან, ნუ აი რა დაგეხმარება, აი ეს სიტუაცია შენთვის იმიტომ არის კარგი, რომ შენ ტრანსფორმაციას გაივლი და ტრანსფორმაციას რო გაივლი, შენ გადახვალ სხვა ეტაპზე, დადგები არჩევანს გააკეთებ და გექნება წინსვლა, რატომ მე ვიცი რომ იმის მერე არის მე-6, მე-7 ენერგია. მიხვდეთ? და ამიტომ აი ერთი არკანით მე ადამიანს მოუყვევი ყველა მაგის ისტორია, იმიტომ არის ეს სისტემა ძალიან მაგარი. პირველი კურსი ჩვენი ცოტა გრძელი არის და ყველაზე ისეთი არის, ვთქვათ, ნუ ბევრი შრომა ჩვენ გვჭირდება, იმიტომ რომ მეორე, მესამეში ჩვენ უკვე გაშლებზე გადავდებართ, მაგრამ შენ თუ ეს ენერგიები ყველაფერი გაიგე, შენ თუ ეს ყველაფერი შენში გაატარე, იმიტომ არის ტრანსფორმაცია, შენს გადეხარ ტრანსფორმაციას თვითონ. იმიტომ რომ ჩვენ ყველა ცხოვრობთ ამ ენერგიებში. აბსოლუტურად გინდა ემოციას შევეხოთ, გინდა ჩვენ სულიერ გინდაც ახლა ჩვენს ქმედებებს, გინდა ჩვენს გონებას, ყველა გავდევართ ჩვენ აი ამ გზას 2-დან 10-მდე. უბრალოდ მე თქვენ გაჩვენეთ ეს მაგალითზე იმინა უშუალოდ პენტაკლების მასზე. აი ეს რამდენად გასაგები არის მითხარით თქვენ და რამდენად აი ესეთი მიდგომა ნუ თქვენთვის აი შეიძლება ახალი ან შეიძლება თქვა ადვილი ან შეიძლება რთული რა ვიცი აბა მითხარით, როცა შენ თვითონ გადეხარ და ყველა ენერგია, ანუ ერთ კარზე ილაპარაკებ, მე რა ვიცი, ადამიანს იმდენ რჩევას მისცემ და იმდენ რამეს რო რა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არის აი ძალიან საინტერესო სისტემა. მე მაგალითად მომწონს რომ ჩვენ არ გჭირდება დაზეპირება, შენ ლოგიკურად უბრალოდ ხვდები, რომ აი საიდან რა გამოდის. აბა მოდით მომწერეთ, რომ გიპასუხოთ ამაზე თუ რამე გასაგებია. Так, იმდენად კარგად ხსნის, რომ გასაგებია ნამდვილად. მადლობა მიხეილ, მადლობა. ეს კიდე მე თქვენ გიხსნით ძალიან ჩქარა და აჰა, ირმა, ძალიან ადვილად. მე ხა გაკვეთილებში, როცა რომელიც მე ხო ჩაწერილი მაგ გაკვეთილები ონლაინ, რომ ადამიანებისთვის უფრო კარგი, ნუ ადვილად რო ისწავლონ და შეუძლიათ რამდენიმეჯერ ნახონ.
როგორც იეროფანტზე სხვა არკანებს აქ ხო მსგავსი კი ბატონო, კი ყველაზე აბსოლუტურად. კი, აბსოლუტურად სულ ყველაზე ენერგია აბსოლუტურად ჩვენ ხო გითხარით, იეროფანტი არის უბრალოდ მეხუთე ენერგიის ჯაჭვი, მერე არის პირველი ჯაჭვი, ეს არის მეორე, იქ არის სამი არკანი შედის და ასე შემდეგ. ანუ ყველა 9 ჯაჭვი არის და ანუ სულ ყველა შედის და რა თქმა უნდა ყველაში აბსოლუტურად შედის დაბალი არკანები, ანუ თვითონ ჯაჭვი მაღალი არკანებიდან არის და მერე უკვე ყველა სტიქიის აბსოლუტურად მიდის ეს რა ქვია არკანები ყველა ეს რა თქმა უნდა რა ქვია მათ შორის არის დაბალი არკანები და მათ შორის არის სამეფო კარის არკანები იმიტომ რომ ну აი ამას ვაჩვენებ ნამდვილად ახლა ნუ გაკვეთილზე რა თქმა უნდა დაწვრილებით ახლა ჩვენ ახლა ყველა ენერგიას გავდევარ და ყველა მნიშვნელობებს და როგორ და რანაირად იმას ვუყვები უბრალოდ თქვენ ახლა ჩქარ-ჩქარა მოგიყევით და უფრო ადვილია იცი რა შენ როცა იცი საიდან რა გამოდის შენ უკვე იცი მიზეზი და შენ ახლა შემოსწავლებს როცა ვასწავლებ ვეუბნები ყველა მასწავლე დაალაგე და შენ მიხვდები ნებისმიერ სიტუაციაში რატომ იყავი შენ ამ სიტუაციაში რა მიგიყვანა ამ სიტუაციაში და რა გამოგიყვანს ამ სიტუაციიდან იმიტომ რომ შენ ახლა როცა ჩვენ სწავლობ და მუხდავთ არკანებს ჩვენ ძალიან მაგრად ხვდებით ენერგიას медитაციები ჩვენ შველის ძალიან და უკვე ხედავ და ამიტომ როცა უკვე შენ უყურებ ანუ იმდენ პასუხს აძლევს შენ თავს სიტუაციებზე რომელიც აი ადრე როდესღაც მოხდა და შეიძლება შენ ვერ პოულობდი ამ კითხვებზე პასუხს წლები აი მარტო აი ამით ამ პრინციპით მიხვდები უამრავ უამრავ ინფორმაციას მიიღებ რა და ამიტომ აქ ნათელი მხელველობა კი არ ჭირდება როგორც გუშინ რო გეუბნებოდეთ რომ აუცილებელი არის რომ ნათელი მხელველი იყო არა უბრალოდ არის ანუ შენ როცა კითხულობ იმიტომ გეუბნე არანაირი ისეთი თქვათ ჩვენთან მოდეთ ასე თქვათ მისტიკას კი ბატონო შეიძლება გქონდეს ადგილი მაგიას არანაირი ადგილი აქ არ აქვს ჩვენ ახლა უბრალოდ ვსწავლობთ ელემენტარულს იმ ინფორმაციას როგორ მიდის ეს გზა როგორ მიდიან ეგენი ერთმანეთის მიყოლებით ხო კიდევაც გეუბნები სხვა და სხვა სფეროში მიხვდეთ ხო? ანუ ეს იმდენად ადვილია, როცა შენ ახლა დაუშვათ ხარ მეცხრე ენერგიაში, რა მიგიყვანა? ის რომ შენ მერვე ენერგიაში იყავი, ბევრს შრომობდი, ხო? ის რომ შენ დანახათ მეცხრე ენერგიაში რომ მოხდეს, მეფეს ენერგია არის, ხო? ანუ ესე იგი ადამიანი აქ რომ მოხდეს, რამდენი რამე უნდა გამოიაროს მაგან, ხო? ცხოვრებაში. აი ეს სირთულეები, ხო? ზოგს როგონია, უიმე მაგარი მანქანა ყავს, უიმე მაგარი ფულიანია. აი იმ ის ფულიანი რო გახდეს და მეცხრე ენერგიაში რომ მოხდეს, აი მე რო დავუშვით გაშლას რო ვაკეთებ, ხო გეუბნებით, თქვენ ეთყობა თქვა 10 მე 10 არის, ну თქვა, ну ეს სად არის აქ გვერთხების 10-იანი, ხო სიტყვაზე. ну კაი, აღარ დავიწყებ მაგის დილე. აი დავუშვით მოხდე, ხო? 10-იანში ხარ. ეხლა წარმოიდგინეთ მე რო ადამიანს უყვები შენ ეთყობა აი სირთულეებიც ქონდა შეიძლება ფულიც დაკარგე შეიძლება ბევრი სანერვიულო ქონდა შეიძლება და ეს ადამიანი იძახოს რა იცის მაგამ მთელი ჩემი ცხოვრება მოყვა და მე მარტო მე 10-იანი აი დაუშვით ახლა არის თქვა ნუ 10-იანი სიტყვაზე გვერთხების თუ რომელიმე ხო საიდან იცის მაგან აი იქიდან ვიცი რომ მე ვიცი რა უნდა გამოიაროს ადამიანმა იქამდე სანამდე მიაღწიოს აი აქ ამ ცხრიანში თუნდაც ხო დაუშვათ ხო ან ძუნწი ხარ რატო ხარ ძუნწი ხო იმიტომ რომ აქ ადამიანმა საცოდომა რაღაცა ძლივს იშოვა ფული და ეხლა მარტო მაგას ყოფნის ეს რაღაცა 2 კაპიკი და არ უნდა რომ გაფლანგოს იმიტომ რომ ნახეთ თუ მეორე კრუგზე მიდის ადამიანი აქ უკვე მაგან შეიძლება უცბად გადაახდეს ეს მეხუთე არკანი იმიტომ რომ იცის რომ ანუ უნდა დავფიქრდი ჯერ რომ თქვათ კიდე ეს ფული არ გავფლანგო და შეიძლება დავუშვით ну მე-6 ენერგიაში ეგრევე გადავიდეს იმიტომ რომ თქვა ან თუ ვერ ისწავლო ჭკუა ისე ვისე რატო დავდვარ ჩვენ ესე თქვა ერთი და იგივე ვერ ისწავლე ხო და შეიძლება ადამიანი აი აქ იყოს მე-2 მე-3 მე-4 მე-5 ენერგიაში სულ უფულოთ რატო არის უფულოთ იმიტომ რომ მიდის რაღაცა საქმეს დაიწყებს ჯერ კარგად არ შეისწავლის რაღაცა ფულს დაიჭერს სწავლა გაფლანგავს
კიდე რაღაცა მე სამსახურს ეძებს, კიდე მოძებნის რამე სამსახურს, კიდე რაღა გაფლანგავს. და ადამიანი რომ მოდის და რო ვიკითხა, რა ხდება, რო უყურებ ამ დაუშვით გაშლაში რა. მეოთხე ენერგიაში ხარ. და რატო ვარ ხარ? აი ვერცად ვერ მივიდე, ვერცად, იმიტომ რომ არ სწავლობ შენ უკვე ფული ეტყობა დაკარგე და ეხლა გაიჭედე და ზიხარ აქ და უკვე შემიძლია უთხრა ამათ რჩევა საიდან? იმიტომ რომ მე ვიცი რა გზით უნდა წავიყვანო ეს ადამიანი, იმიტომ რომ ეს აქსიომაა. ეს იგივე არის აბსოლუტურად მუშაობს გინდაც გრძნობებში, გინდაც ეხლა გეგმებსაც როცა ვაკეთებ ჩვენ და აი გინდაც რა ვიცი კიდე რაღა დამჭა. ხმალები და ყველაფერი. მივხვდით? ანუ შენ როცა იცი როგორ მიდის ეს გზა და ამიტომ ვასწავლი ჩემ მოსწავლებს 2-დან 10-მდე, 10-დან 2-მდე, 5-დან, ანუ ეს სისტემა არის ესეთი, რომ შენ ახლა უკვე იცი რატომ ხარ აქ, იცი როგორ რა მიგიყვანა და როგორ უნდა გამოხვიდე. всё. ერთი კარტით შეგიძლია ადამიანს ამდენი რამე ელაპარაკო. მივხვდით? და არ არის საჭირო აქ დაზეპირება, შენ უბრალოდ ენერგია იცი როგორ მუშაობ. იგივენაირად გრძნობებში, იგივენაირად ნებისმიერ მასზე შეგიძლია მოყვე, რა ქვია, მომავალზე და ასე შემდეგ. მივხვდით? აი ეგეთი სისტემა არის, ეს ძალიან ადვილი სისტემაა სასწავლებლად. არ არის საჭირო როგორ გუშინ გითხარით მე თქვენ უკუღმა წაკითხვა და კიდე რაღაცები აკა ბუბნები და რაღაცები ცეკვები და რამე. არაფერი არა, ეს არის ლოგიკა. ეს არის ლოგიკა. всё. ამას როცა შენ ლოგიკურად მივხვდები, მორჩა. ნებისმიერ შენ სიტუაციაზე რო აიღებ და მაგას რო გაატარებ, შენ გინდა გრძნობაზე, გინდა სამუშაოზე, გინდა იმაზე, აი ეგრევე, ნუ ეხლა ჩვენ როცა რა თქმა უნდა გაკვეთილი გვაქვს, ჩვენ ყველანაირ თემას ვიღებთ. მას როცა გავდევარ, ჩვენ ვარჯიშობთ, მოდით აბა როგორც სამსახური გავიაროთ, მოდით აბა როგორც გრძნობა ურთიერთობა გავიაროთ, მოდით როგორც ეხლა თქვათ, ნუ წინსვლა, გადასვლა და აი როცა ჩვენ აი ასე როცა სიტუაციებით შევდევართ, უფრო ადვილია, სულ არ არის საჭირო და იმახსოვრო აქ რა ქვია, მილიონაირი რაღაცა მნიშვნელობები. всё, მორჩა. ეს როგორც რა არის, აი შაქარი. ხო შეიძლება შაქარი იყოს ვარდისფერი, შეიძლება იყოს შაქარი ყვითელი, შეიძლება იყოს შაქარი, რა ვიცი მე, კიდე ყავისფერი, მაგრამ შაქარი შაქარია. всё, იგივე არის აქ. მნიშვნელობები რაღაცები არის, მაგრამ უბრალოდ ნებისმიერ სფეროზე შეგვიძლია ჩვენ აქედან ამოვიღოთ ცოდნა. არაფერი რთული არ არის. აი მითხარით, რთულია ასეთი დამახსოვრება? როგორც ახლა მე თქვენ აგიხსენეთ, ეს რთულია ასეთი დამახსოვრება? რა თქმა უნდა, მეტად მარტივია, რა თქმა უნდა. ჩემთან ძალიან ბევრი გოგოები არიან მოსულები, ვინცაც даже ზოგმა გადაიხადეს ფული, ვერაფერი ვერ ვისწავლე, ვერაფერი მე ამდენი ვერ დავიმახსოვრე, 15 რვეული მქონდა დაწერილი და ვერაფერი ვერ გავიგე. უცბად აითვისეს ესე რა ქვია, უცბად. იმიტომ რომ მე გეუბნე, მე ისე მეჯავრება დაზეპირებები და ეგეთი რაღაცები 100 წელიწადი მე მაგას არ ვისწავლები რა. так, პირველი კურსი და ღირებულება, კიდევ სხვა არ ზდებთ არკანებში. სხვა რას ვერ გავიგე, სოფო. სამიკითხება წესიერად. კიდე სხვა არ ზდებს კი, ხო, მადლობა, ხო, მიხდე. კი, ყველანაირი არასაც ვდები. ანუ უბრალოდ ახლა მე თქვენ რა თქმა უნდა ახლა, ანუ ჩემი მოსწავლეები ახლა აგერ არიან და იციან მაგათმა ჩვენ რა დონეზე შევდივართ არკანებში. და ამ პლუს კიდე ნახე მედიტაციას რო აკეთებ, ხო? აუცილებლად ყოველ დღე 7 თვის განმავლობაში, მე პირადად 2 წლის განმავლობაში მე კარტისთვის თითი არ დამიდია, თუ არ გამიკეთებია მედიტაცია. თითი არ დამიდია. იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში მთლიანად მე ყველა შენი ჩაქრები სუფთავდება, ეს ბლოკები, ეს ყველაფერი აბსოლუტურად ჩვენ მაგას ვდევნით, ეს ძალიან უსაფრთხო არის, სასიამოვნო და იმ ახალ ენერგიებით ვივსებით და უკვე შენ თვითონ ტრანსფორმაციას განის, შენ როცა მუხტავ ყველა არკანს, შენ შედიხარ ამ ენერგიაში, შენში რამხელა ტრანსფორმაცია არის, იცით, გაგიჟდებით რა. და შენ უკვე ამას გრძნობ. აი მაშინ უკვე, აი როცა კურსს ამთავრებენ, აი მაშინ უკვე შენი ინტუიცია,
იხსნება მაღალ დონეზე, უეჭველი, როცა შენ უკვე რამე გააქვს, თქვათ, ეხლა მიდრიკილებები, ხო, დაუშვათ, ნათელი მხილველობა, რამდენიც გინდათ გაეხსნათ და ბევრი რაღაცა. აი ხა მანანა რომ ჩემ მოსწავლეს დღეს კონსულტაციები მქონდა მთელი დღე ჩემ მოსწავლეებთან და ახალი ახლა სწავლობს მესამე კურსზე მანანა უკვე ამთავრებს და ნუ აი რომ დავდეთ ახლა ჩვენ ჩატში მაგისი გამოხმაურობა. კიდევაც ეძახდო რომ აი რო ვეუბნებოდი ხა იცი რა მე როცა გიყვები ეგა სხვა თემა როცა შენ თვითონ შენ ტყავზე ამ ყველაფერს გაიგებ ეს სხვა რაღაცა და დღეს მეუბნება აი მე არ ვიცი რომ ალბათ მალტინა იცით რა დამემართაო აი რო დავიწყე და რო ჩავერთე და ისე დავახასიათე ეს ადამიანი ისეთი ინფორმაცია წამოვიდა კინაღამ ჭკვიდან შევიშალი საიდან აი იქიდან იმიტომ რომ ჩვენ ამ უკვე მედიტაციას რო ვაკეთებ სუფთა სივრცეში შედიხარ შენ როცა თვით ნასწავლი ხარ შენ აზრზე არ ახარ რას ერთობი რა რცაც შედიხარ ვაფშე აზზე არ ახარ აი აქ ერთობა მართლა უკვე მაგია როცა შენ ყავს ანუ შენი წინა მზღოლი რომელმაც თვითონ გაიარა ეს გზა და შენ უკვე უერთდები და მე ვიცი ხა სუფთა არის ეს ყველაფერი ხო და უკვე იქიდან ნაკადიდან მოდის ინფორმაცია იმხელა პლუს კიდე ნახეთ რა საინტერესო არის აი ხა მე ხო განახეთ თქვენ ეს სისტემა რა ეს ნუ ასე წოდებული ჯვარი ქვია მაგას რა როცა მაღალი არკანები არიან გაერთიანებული დაბალი არკანებსა და სამეფო კარის კარტებთან აი ეს არის უკვე როგორ როცა ჩვენ გაშლას ვკითხულობთ ჩვენ შევდივართ ამ მთლიან ჯვრით ან მთლიანი აი ამ სუყველა აი ამ კარტებით შევდივართ თქვათ ნუ გაშლები როგორ არის იცით ჩვენთან საკრალური გაშლები არის ძალიან კარმული გაშლები არის ეს გაშლები არსად არ არის აი ყოველ შემთხვევაში საქართველოში თავს დავდებ არავის არ აქვს დღესდღეობით ჩემს გარდა ჩემ მოსწავლეების გარდა ეს გაშლები და როცა შედიხარ იმ გაშლაში ხო შენ თითოეულ არკანში შედიხარ და იმდენი ინფორმაციას იღებ იქიდან და მე შენ უკვე ხო ვარჯიშობ ჩვენ ახლა ნუ ჩემი სისტემა მაქვს რა ისიც ვავარჯიშებ მე ჩემ მოსწავლეებს და მე უკვე შენ როცა სხვას უკეთებ გაშლას შენ უკვე შენ დამოუკიდებლად ასე ვთქვათ შედიხარ იმ გაშლაში იმდომე რომ სუმთლიანი ეს ინფორმაცია უკვე გიდევს აი აქ თავში და მოდის ეს ინფორმაცია ნაკადიდან მივხვდით? ნუ ეს ძალიან საინტერესო რაღაცა, ეს უნდა სინჯო. ეს როგორი თემა, იცით, რომ მე ახლა თქვენ რაღაცა საჭმელზე რომ რომელიც თქვენ არ გაგისინჯია, დაგიწყოთ ჩემი ემოციების გადმოცემა და თქვენი ძვაი მეგობრებო რა არის ეგ რა რაჭამა ამისთან რა. აი ეგეთი რაღაც, რა ვიცი, ან მაგალითად მაგარი მანქანა რო გითხრით, აი მე მანქანა, ეხა მანქანა რო ვიყიდე და მე კითხე მე როგორი მანქანა? აი ეხა რაღაცას ვიტყვი. აი ორგაზმზე მაგარია მეთქი რა ესეთ რაღაცა მაგრამ ახლა აი ძალიან მაგარი რაღაცა არის მეთქი ისე მგრძნობ თავს რაღაც სასწაულად ხო ხდებით რა აი ეგაც ეგეთი რამეა რა როცა შენ დაუშვით ეს არ იცი რას ნიშნავს ხო იმას ნუ რანაირად აგიხსნა ეს უნდა იგრძნო შენ თვითონ აი ეგეთი რამე არის აი აქ როცა შენ ნუ ასეთი სისტემით როცა შედიხარ და სწავლობ და ანუ кайფობ რა მაგრად რომ შენი ცხოვრებაც ამ დროს ლაგდება რატო იმიტომ შენ უკვე დაუშვით შენ თავს რო უკეთებ გაშლას შენ უკვე იცი რომ ჯობია იქ არ წავიდე მე უკვე მანდ ვიყავე მე უკვე იქ ყველაფერი გავიარე და რადგან მაფრთხილებს და რომ მოდი ახლა დავფიქრდე რა და არ გავაკეთო ზედმეტი შეცდომები რა და უკვე უჯერებ იმიტომ რომ ისეთი მეთოდით ვასწავლე მე რომ უკვე ჯერად თვითონ უკვე შენ უკვე ნუ ტარო გაჩვენებს შენ ისეთ სიტუაციებს რომ შენ პროსტა აღარ შეგიძლია რომ არ დაიჯერო უბრალოდ სწორედ უნდა წაიკითხო მორჩა აი ეგეთი ისეთი სისტემა გვაქვს ჩვენ აი მოდით ახლა ვნახოთ აქ რაღაცა პრაქტიკები აბა ვინ წამიკითხავს ახლა აქ რამეს იღირს თუ არა ამ მიმართულებით წასვლა. აი რა სიტყვით თქვენ? ნუ ტრიპლეტებს ჩვენ ვკითხულობთ როგორ ახლა ტრიპლეტებზე ჩვენ გვაქვს ჩვენი სისტემა, მაგრამ თქვენ საიდუმლოდ გეტყვით, მთავარი არკანი აქ არის, რომელიც არის შუაში, გვერდზე არკანები არიან, რომელიც ეხმარებიან შუა არკანის წაკითხვას. აი გიღირს თუ არა ამ მიმართულებით წასვლა. აბა ვინ მეტყვის მე? აქ გიღირ თუ არა? Так, მაგა შენ გაჩერდე ახლა. მაგა იცის. გაჩერდე, მაგა გაჩუნდე. ანუ ესე იგი, так, ირმა წერს, კი, აუცილებლად უღირს. აბა რატომ ირმა, რატომ უღირს, აბა რა სიტყვი? ორივე შემთხვევაში ღირს, ხო?
აბა რატო მითხარე? აბა ვინ კიდე გაბედათ, მიდით. ჩემი მოსწავლეები გაჩუმდეთ. არ გამოხვიდეთ, თორემ მე ვიცი თქვენი ახლა. თქვენ იცით ყველა პასუხები ახლა. თქვენ ეგაც თუ არ წაიკითხეთ, მე ნახეთ. თუ გინდათ მიკროფონი ჩართეთ, ჯობია даже, სანამ აქ წავიკითხავთ ჩემ ბრუციანი თვალებით. ჯობია რომ თქვენ ახლა თუ გინდათ პასუხი თუ გაქვთ, ჩამერთეთ და მითხარით. აი ესე ჯობია. აბა მოდი სოფო. ჩემი აზრით ვიღირთ თუ არა ამ მიმართულებით წასვლაში, ანუ მიღებული შესაძლებლობის, საკუთარი ძალების წარმოჩინებით და მიღებული შესაძლებლობებით მივიღებთ იმათიან პენტაკლებს და უშუალოდ მივალთ იმ ეტაპამდე, რაც ჩვენთვის სასურველია. რა თქმა უნდა გვიღირს და მეორე შემთხვევაში ვიქნებით აუცილებლად ვიქნებით ბედნიერები, იმიტომ რომ მივდივართ ოჯახური ბედნიერების არკანამდე. ანუ ხო შეგვიძლია ისიც ვთქვათ და ისეთ ვთქვათ. მე მაგალითად მოწოდებული კვერთხიდან დავიწყე მიმართულების მიღება და საკუთარი შესაძლებლობების გამოყენება მაგის კარდს რაც უკავშირდება და მე ურთიერთობიდან კიდევ ანუ მოწოდებული ან შემოთავაზებული. ხარ ხა ნუ გადაახტე ხარ ხა ჩავრთე მასწავლებლობა. პირველი გაშლა მითხარე. ანუ პირველ გაშლა. ხო, პირველი მთავარი არკანი, აქ პასუხი არის მაგის არკანი, პირველი არკანი. აბა აქ რა პასუხი არის? შესაძლებლობის გამოყენება ის საკუთარი რესურსების გამოყენებით არის ეს მისული იმ ეტაპამდე, რაც ჭირდება. ეს ჭკვიანი გოგო, ვიცი მე რაც არის, მაგას ერთი მატრიცაზე შენ ხო იყავით ჩემთან გარჩევა რო იყო. ხო, ეს იმისთან არის, რას ამბობ? მაგას ახლა ეს ხუთოსანი ბავშვია. კი ბატონო. გასაგებად აქვს ხუთიანი გაჩუმდი შენს ახლა. კიდე აბა მიხდით ახლა. მე ვიცი რომ შენ უკვე ყველაფერი მიხვდი რა, ეგრევე დაიჭირე. Так, აქ ჩვენ ყავს ძალიან სიმპათიური გმაწვილი მიხაელე. აბა თქვენ რას გვეტყვით ახლა დაუშვათ იქნებით თუ არა ბედნიერი ამ ურთიერთობაში. მიხაელი გაქრა. ნახე როგორ გაქრა. აბა მიდით აბა ჩართეთ ახლა ის რა ქვია. მიკროფონი და გვითხარით აბა. შეიძლება ხო ხალბატონო გამიგინა. Так, ჟანა, მოვადე მანდ ახლა მე. შენ ხარ ჩემი მოსწავლე, შენ რა უნდა თქვა ახლა? შენ ეს თუ არ იცი, მაშინ თავი მაგ მოსაჭრელი და გადასაგდები. კარგად, ბოდიში. ჩემი სიხარული, შენ თუ არ იცი, ჩემო სიცოცხლე, რას ამბობ? Так, ვინ ამყავს არა მოსწავლე, ვერ ვხედავ, მიხაელი სადაც გამიქრა, კაი? მელანიას გამიქრა, სადღაც. ირმა? მელანია, აბა მოდი შენ. ან ირმა, რომელიმე ჩაერთეთ, რა არის აგძნელი? კაი, სოფოს ახლა უნდა, ხო ვიცი, ხო ხედა, მაგრამ უკვე ყველაფერს მიხვდა. ირმა, მოდი აბა შენ. ჩემი აზრით, მაგი ყოვლის შემძლე აბსოლუტურად უღირს, ნამდვილად უღირს, ტუზი ეს უკვე შედეგია 10-იანი პენტაკლები, რა თქმა უნდა სიუხვია, აუცილებლად უღირს. კი. ჩემი აზრიზებია. და ბედნიერები თუ იქნებიან, აბა ის მითხარე. ბედნიერებიც იქნებიან, ეს იმპერატრიცა 4 სტიქია გაერთიანებული ამაში. ეს რა არის კიდევ 10-იანი? ათასების არის 10-იანი თასები. იმპერატრიცის გვერდში. ნუ ანუ ეს 10-იანი თასების. ანუ უკვე შედეგი, დიახ, აუცილებლად ბედნიერები იქნებიან. ეს უკვე შედეგზე გასვლაა, დიახ, 10-იანები. კი ბატონო, გაიხარა, აი როგორ ჩავდები ხარ. აჰა, ორი სიტყვა გიწევდი. რაც ახსენით 1-დან 10-მდე, ნამდვილად დიახ. ბედნიერი იქნება. გაიხარეთ, ჩემო საყვარელო, გამორდეთ მიკროფონები. ანუ რა თქმა უნდა, ნახეთ, ეხლა ამ მიმართულებით, ეხლა მე ეს ახლა წაგიკითხავთ ჩემი ბურად კიდე. ანუ გიღირს თუ არა ამ მიმართულებით წასვლა. რა თქმა უნდა, კი, სწორედ თქვით ყველა, იმიტომ რომ მაგით ადამიანმა უკვე იცის რა უნდა, იცის სად მიდის,
ყველა აბსოლუტურად ცოდნა, ინსტრუმენტები, ტურამის საჭიროება, აბსოლუტურად ყველაფერი მაგას აქვს და დრო მოვიდა, იმიტომ რომ მაგას აქვს დიდი გამოცდილება, 10-იანი პენტაკლების დიდი გამოცდილება საქმეში, თუ დაუშვათ ეს ადამიანი აიზახოს, რომ მე მინდა სამსახური თქვა დავიწყო, ან ბიზნესი დავიწყო. შენ გაქვს დიდი გამოცდილება და ამიტომ შენ შეგიძლია უკვე ეს თქვათ, ეს უკვე даже ტუზი გეუბნება, ეს არის შენი მომავალი, შენ გაგეხმარებით, ჩვენ გამოგიყვანთ. ურთიერთობაზე თუ წავიკითხავთ, აი ღირს თუ არა ამ ურთიერთობაში შესვლა. რა თქმა უნდა, შეგიძლია, იმიტომ რომ შენ მზად ხარ უკვე ყველანაირად. აქ даже შეიძლება ახალგაზრდა ადამიანი იყოს, მაგრამ იმდენად არის სრულყოფილი, რომ მაგას უკვე შეუძლია რომ ოჯახი შექმნას და კარგი მომავალიც ელოდება, იმიტომ რომ პასუხისმგებლობის აღება შეუძლია ადამიანს. მეორე ვარიანტი არის, ხო, იქნებით თუ არა ბედნიერი ამ ურთიერთობაში. აქ ბედნიერი კი იქნებით, იმიტომ რომ აქ უკვე ქალიც არის ისეთ, ანუ მზად არის ოჯახისთვის, მზად არის, რომ უკვე ბედნიერებისთვის, მზად არის, რომ შვილიც გააჩინოს, კარგი დედაც იქნება, ანუ იმიტომ რომ მაგასაც აქვს უკვე დიდი გამოცდილება და უკვე ნახეთ, აქ 10-იანში როცა ხარ უკვე შენ, ხო, ეს უკვე იმასაც ნიშნავს, რომ ამ ქალბატონმა თქვა, ეხლა დავუშვათ ქალი გეკითხება, ხო? უკვე იმდენი რამ გამოიარა თავის ცხოვრებაში, იმდენი რაღაცა უკვე მაგან იცის, ცუდიც, კარგით, ემოციების მართვა იცის და ეხლა ეთყობა უკვე, ან ბევრი შეიძლება იმუშავა თავის თავზე და ამიტომ მაგან უკვე იცის სიყვარულის ფასი და შეუძლია ეს სიყვარული გასცეს უკვე და იყოს კარგი ცოლი, იყოს კარგი დედა და რა თქმა უნდა უკვე იქნება ბედნიერი ოჯახი, ვის ოჯახშიც ეს შევა ბედნიერი იქნება, ასე რომ ვთქვათ. აი ეს არის, ეს იყო ჩვენი ასეთი ვარჯიში, ხო? მეორე ნაწილი, всё, გადავდივართ მეორე ნაწილზე. ამაზე უეიძე ყველაფერი ჩვენ გავიგეთ და ანუ პრინციპში სისტემა როგორიც არის, თქვენ მე მგონი მივხვდით, რომ არ არის არაფერი აქ რთული, ხომ ასეა? და კამერას თუ ჩართავთ, მადლობელი ვიქნები, რომ დაგინახოთ, რომ ვის ველაპარაკები, ან სახელები მარტო წერია, ან вообще არაფერი, მარტო ჟანეჩკა არის ჩემთან და მე მგონი всё. სადა ხარ სულ ყველასაც სულ ყველა პერიოდებზე წავიდა მგონი, ხო? ხო, და ერთი კეთი აგერ მიზის აქვს. აჰა. Так, მოდით ეხლა ვნახოთ. აი თამარიც, როგორი ყოჩაღი გოგო ამერიკაში არის, ბავშვთან ერთად უყურებს მარატონს, გენაცვალის სულში და გულში. ანუ ესე იგი, რაც ეხება OS, ჩვენ მივხვდით, ხო? ვიცით ჩვენ ეს როგორი მაგარი თემა არის. ეხლა ვარ. შემდეგი მინდოდა დღეს მე თქვენთვის მეჩვენებია აი ზუსტად ეს სხვაობა მანარაზე ერთ-ორ სიტყვას ვიტყვი, იმიტომ რომ მარატონი ვიქმნება ჩვენი მანარაზე კიდე ცოტა მერე ჯერჯერობით უბრალოდ ეხლა რადგან გითხარით თავში რომ ჩვენ გვაქვს ახლა კურსი, ჩვენ აკადემიაში არის 2 კურსი, მანარას კურსი და რა თქმა უნდა OET-ის კურსზე მოგიყვებით, მაგრამ ისიც გითხარით, რომ საერთოდ OET მანარა არის განსხვავებული დასტა, მანარა არის დასტა, რომელიც ურთიერთობაზე ყველაფერს ამბობს ისეც, რომ აი გაგიჟდები და გადაერევეთ, კი არის ძალიან ეროტიული, მაგრამ როცა შენ უკვე მანარაზე მუშაობ, შენ უკვე დროთა განმავლობაში აღარც უყურებ იმ დაუშვათ იმ ნახატებს, როგორც ვთქვათ, ეროტიკულ ნახატებს, ხო? შენ უკვე უყურებ, ანუ უშუალოდ მნიშვნელობებს ხედავ და, სხვანაირად უყურებ, რა, დროთა განმავლობაში უკვე აღარ აქცევ ყურადღებას იმან რაღაც აი ისეთ, ვთქვათ, ეროტიკულ ნახატებს, მოდით ასე ვთქვათ, ხო? და მე ხარ რამდენიმე სხვადასხვა გაკვეთილი მაქვს ჩაწერილი YouTube-ზე ამ თემაზე. ცოტა გაკვეთილებს გიწერთ ხოლმე იქ, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ხა გაკვეთილებში კი ბევრს ლაპარაკობ, ბევრს ამბობ, მაგრამ კიდე მინდა რომ უფრო მეტი ინფორმაცია როცა მომდეს, გაძლევთ იქ YouTube-ზე პატარ-პატარა გაკვეთილებს გიწერთ. და
კიდე მე როგორ რას ეხლა ამ ბოლო დროს მომივიდა ასეთი შედარება. აი ყველა ჩვენ ვიცით რომ არის ეგეთი გასაფერადებელი ალბომები, ხო, ბავშვებს რო უყვართ რა, სადაც არის ასეთი მონახაზი რაღაცა და მე უკვე ბავშვმა უნდა აიღოს თქვათ ეხლა პასტა ან ფანქარი და უნდა ან ფლომასტერი და უნდა გააფერადოს. აი მანარა და უეიტი ერთად კლასიკა და მანარა მუშაობენ ერთად ზუსტად მასზე. ანუ ჩვენ ახლა დავუშვათ კლასიკით ვაკეთებთ აი ესე მონახას და მე ზემოდან ვადებთ მანარას და უკვე გამოჩნდება სულ სხვანაირი გემრიელობა, სულ სხვანაირი ლამაზი სურათი ხდება. ეს ძალიან მაგარია, იმიტომ რომ ახლა უკვე აი კი რაც აქ არის, ანუ ვინც ჩემი მოსწავლეები უკვე მუშაობენ და უკვე ეს გემო რო იციან, ნუ რა თქმა უნდა დამეთანხმებიან, რომ ეს მართლა ძალიან უძლიერესი ინფორმაცია მოდის. ნუ ეხლა მე ორი სიტყვით თქვენ დღეს განახებთ ეხლა სხვაობას, მინდა რომ თქვენ იცოდეთ რამხელა სხვაობა მაინც არსებობს ამ არკანების შორის. თუ კლასიკაში ჩვენ ვიცით რომ ყურუმი ქალი ეს არის რა თქმა უნდა ეს არის პირველ რიგში მფარველი არის ტაროს და სხვათა შორის მესამე კურს ვინც ამთავრებს ჩემთან მხოლოდ 3 კურსის დამთავრებულებს მე ვაძლევ სერტიფიკატს და იმიტომ რომ ეგენი გადიან უკვე კურთხევას, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს აკადემია, ჩვენ ახლა ნამდვილად ახლა ისეთ აკადემიური ცოდნა არის და შენ ახლა უმაღლესშიც ვინც სწავლობდით ახლა ან ტექნიკუმში, კოლეჯში ხო, პირველ კურსს რო დაამთავრებ, შენ არავინ არ გაძლევს არანაირ დიპლომს. იგივენაირად არის ჩვენთან. როცა გადეხარ შენ სამივე კურსს, მაგ შემთხვევაში შენ გეძლევა პირველ რიგში სერტიფიკატი, უბრალოდ პირველ რიგში კურთხევა ყურუმისგან. ეს არის სპეციალური მედიტაცია. აი ვინც გაიარეს, აი გოგოები დღეს გამოვლენ ჩემი მოსწავლეები და დამიდასტურებენ, რომ ეს არის რაღაცა საოცრება, როცა შენ იღებ აი კურთხევას უშუალოდ ყურუმისგან და უკვე ხარ ანუ ნამდვილი ტაროლოგი, რომ ასე რომ ვთქვა, სიაში ჩაწერილი ხარ. ყველანაირად გფარველობს ინფორმაცია მოდის ნაკადიდან სხვანაირი. თქვენ ვინც უყურებთ ჩემს გაშლებს, იცით რომ მე ზოგჯერ ლაპარაკობ, მერე უცბად ტაროს დავალაგებ და უკვე ყველაფერი ვთქვი, იმიტომ რომ ეს არის ასტრალური ტაროს მფლობელი ხდები რა. ანუ გერთობა სხვანაირი ენერგიები კიდე შენში რა. და ანუ ესე იგი ვიცით ჩვენ რომ კლასიკაში ეს არის რა თქმა უნდა ცოდნა, ეს არის რაღაცა საიდუმლო ინფორმაცია, ეს არის ნუ უფრო ისეთი ნუ იდუმალობა, მოდით ასე ვთქვათ. მანარაში არის საერთოდ ყურუმის სხვანაირი. აქ კი, აქაც არის იდუმალება, აქაც არის რაღაცა მაგრამ აი დავუშვათ ურთიერთობაზე ხო, როცა გამოდის ხო, ეს არკანი, ესე იგი ყველა ვარიანტში, ესე იგი უნდა იცოდე რომ რაღაცა მოხდება ისეთი, რაც შენ არ გესიამოვნება ნამდვილად რა. ანუ რაღაცა ადამიანი ისეთ სმალავს, შეიძლება ეს გაჩვენებს, მაგრამ სულ სხვა რაღაცას ფიქრობს. ანუ უფრო თუ დაუშვათ, ან შეიძლება აჩვენებდეს იმას, რომ დაუშვათ საერთოდ წყვილში სექსი არ არის. შეიძლება იმასაც აჩვენებდეს, რომ აქ დაუშვათ ურთიერთობაში დედა ჭარბობს და დედა ძალიან დიდ როლს თამაშობს. ანუ უფრო სხვანაირი კიდე მნიშვნელობები არის და სხვათა შორის აი იცით თქვენ ჩემი მიდგომა გინდაც ახლა ჯადოები და ეს რაღაცები გუშინ ბევრი ვილაპარაკეთ, მაგრამ მანარაში შეიძლება რაღაცა ჩარევები აჩვენოს ყურუმი. შეიძლება აჩვენებდეს რა. ანუ კი არის ბევრი შეიძლება რაღაცა მომენტები ერთნაირი, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა უეიტის დასტაზე არის აგებული, მაგრამ იქ კიდე არის სხვაობა კიდე მნიშვნელოვანი, რომ მე თქო განახეთ თქვენ დღეს თანამიმდევრობა 2-დან 10-მდე, ხო, როგორ არის? მაგრამ მანარაში სხვანაირი მომენტი, იქ არის სიუჟეტები, იქ კი არის მასტები, რა თქმა უნდა, მაღალი არკანები არის, 4 მასტი არის, 4 სტიქია უფრო არის იქ რა და მაგრამ იქ არ არის ასეთი თანამიმდევრობა, იქ არის უფრო სიუჟეტური, როგორ ვითარდება სიტუაცია, ნუ რა სიტუაცია შეიძლება მოხდეს ადამიანი, იქ ცოტა სხვაობა არის ამაში რა. ნუმეროლოგია ერთი და იგივე ნუმერაცია, მაგრამ აი იქ უკვე ეგეთ თანამიმდევრობით ვერ წაიკითხავ, იქ ცოტა სხვანაირი არის. კიდე მინდა აი განახოთ თქვენ განდეგელი. აი აქ განდეგელი ჩვენთან ახლა, ნუ ჩვენთან რა
უეთან, ხო? აქ აჩვენებს სიბრძდეს, აქ აჩვენებს იმას, რომ ადამიანმა გაიარა ამ ხელა გზა, ადამიანს აქვს უკვე დიდი გამოცდილება, ადამიანი უკვე, მარტოობასაც კი ბატონო აჩვენებს ახლა საკრალურ ცოდნას და ასე შემდეგ. მაგრამ მანარაში უფრო აჩვენებს ეს ადამიანი აი უდიდის ტკივილს, უდიდის სევდას, უდიდის აი მარტოობას კი არა, ახლა აქ მაგალითად განდეგილი მშვენივრად კარგად გრძნობს, შეიძლება მარტო თავს იგრძნობს ძალიან მშვენივრად. აი ვაფშე არ აწუხებს მაგას ეს შენი მარტოობა რა, იმიტომ რომ იცის მაგან მარტო იმიტომ რჩება, რომ უნდა თქვათ კიდე უფრო თქვათ რამე ანისწავლოს ან აქ ამას თავის საქმეები რა. აქ უშუალოდ არის განდეგილი მაგას არ აჩვენებს, აქ აჩვენებს დიდ ტკივილს, დიდ განცდას. აქ აჩვენებს რომ აი ეს იმხელა ტრაგედიას აჩვენებს უკვე ადამიანის ცხოვრებაში, აი უდიდეს დეპრესიას რა. როცა სულიერად მარტო ხარ, როცა ყველანაირად ხარ მარტო რა, საშინელი მომენტი არის, ყველაზე რთული არკანი არის მანარაში რა. კიდე სხვაობა მინდა კოშკების განახოთ. რა თქმა უნდა, ეს კარმული არკანი ვიცით ჩვენ, ძალიან ღრმა არკანი, აქ ახლა დიდი ცვლილებები მიდის, ეს უკვე ტრანსფორმაციული არკანი, რომელიც აჩვენებს, როცა უკვე მოვიდა დრო, რომ რაღაცა უნდა შეიცვალოს შენ ცხოვრებაში, შენი დაგროვილი უკვე ცოდნა, გამოცდილება, უკვე უნდა დატოვო შენ და უკვე ამ ცოდნით და რაც საჭიროა წამოიღო და შენი ცხოვრება შეცვლილი უნდა დაიწყო. აქ შეიძლება აჩვენებს დანგრევას, შეიძლება აჩვენებს სხვანაირი თემა. აი მანარაში პირიქით აჩვენებს იმას, რომ არასოდეს არაფერი არ დაინგრევა. აი, ჩემს ეხლა კი მე ვაძლევ ეხლა იმ ნიშნულობას, რომ მაინც ეხლა, შეიძლება ზოგის შემთხვევაში იყოს ეხლა ის, რომ რამე შეიძლება, მაგრამ ისიც ძირითადად მაგის მნიშვნელობა ის არის, რომ აქ პირიქით არასოდეს არაფერი არ შეიძლება, არც ურთიერთობა დაინგრევა, არც რა ვიცი მე ახლა კორწინება არ დასრულდება და ასე შემდეგ რა. ანუ აქ პირიქით ეს ეკლესია არის და დგას ეს კოშკი ორი, აქ კიდე ჯვარი არის, რაც არ უნდა მოხდეს, მაინც ეს ურთიერთობა დაუშვათ არ დაინგრევა რა. აი ეგეთი მნიშვნელობა და პლუს კიდე აი სიკვდილის არკანი, სიკვდილის არკანი ჩვენ ახლა პრინციპში უნდა ვინც ტაროს აი ტარო არის თუ არ იცოდეს სიკვდილის არ აჩვენებს. სიკვდილის არკანი უბრალოდ აჩვენებს გარდატეხვას, ტრანსფორმაციას, გარდასახვას, რა ვიცი როგორ კიდე თქვა სწორედ. აჩვენებს იმ ენერგიას, რომ უკვე როგორც იყო არ შეიძლება რომ იყოს და აქ უკვე ადამიანი სხვა დონეზე, სხვა ეტაპზე გადადეს. როგორც ძალიან ცოტა უხეში მაგ კიდე მაგალითი, თუ ქალიშვილი იყავით, თუ გქონდა სექსუალური კონტაქტი, всё, უკვე გინდა გამოიკერე, გინდა დაიკერე და გინდა გადაიკერე, всё, შენ უკვე ქალიშვილი არასოდეს არ იქნები, მორჩა. არასოდეს, всё. აი ეს არის მე-13 არკანი, მორჩა, უკვე აღარ გამეორდება არაფერი, მორჩა. всё, დამთავრდა. მაგრამ აი აქ არის როგორი მომენტი მანარაში, ცოტა სხვანაირი სიტუაცია არის. კი, აქაც აჩვენებს ტრანსფორმაციას, კი ბატონო, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მანარაში აჩვენებს, რომ ურთიერთობა მართლა დასრულდება. უფრო დასრულდება, იმიტომ რომ აქ უკვე ახლა კიდე აქ მაგას რაღაც მნიშვნელობები, მაგრამ აი ეს სხვაობა, რომ მანარაში ხშირ შემთხვევაში ურთიერთობა სრულდება. ან თუ შეიძლება კი, ყველანაირი ტრანსფორმაცია ეს არის უკეთესობა, ან დაშორდებიან, თქვათ საერთოდ, ან შეიძლება, მაგრამ მაინც ურთიერთობა ისეთი უკვე აღარ იქნება, როგორც ჰქონდათ. ხო ხედავთ, ცოტა, მაგრამ მაინც არის სხვაობა და ასე ახლა პრინციპში უბრალოდ ეს განახეთ, რომ არის დიდი სხვაობა, იმიტომ რომ მანარას ისიც უმთლად ვერ წაიკითხავ დაუშვათ. ახლა მე მაგალითად მაგ ახლა დასტები აქ არა მაგ ახლოში. აი 78 კარი მაგალითად ის შეგიძლია წაიკითხო თავისუფლად, როგორც უეც ვკითხულობთ, ხო? კიდე არის რაღაცა ისეთი უბრალო დასტები, სხვათა ჩი რომ არ ჩეთიც მაგა ძალიან მიყვარს, ჩემი ყველაზე უსაყვარლესი ეს კარტე მაგისი. იქაც ძალიან ადვილად შეგიძლია წაიკითხოთ, ახლა როცა უეტი იცი რა. უკვე მე აი ასე ძალიან როცა მიახლოვებული რო არის, ისინი კი ბატონო, უკვე შეგიძლია თავისუფლად წაიკითხოთ უფრო ადვილად რა. აი ესენი.
აი ეს კიდე თუ რამე კითხვები გაქვთ, შეგიძლიათ მკითხოთ. აი მანარას რაც ეხება. კიპერი მაქვს მე, მაგრამ არ ვმუშაობ ჯერ, მაგრამ კიპერიც მაგარი რამეა. კი ბატონო, ესეც არის ძალიან ღრმა. რაღაცით შეიძლება ცოტა მაგრამ არა, მან არა, მაინც სხვა კიპერზე არ მუშაობ. მაგ კიპერ, მაგრამ არ მუშაობ კიპერზე ნამდვილად რა. მე საერთოდ აი როგორ გითხრა, აი ლენორმანიც ვიცი. კი, როგორ არ ვიცი, მაგრამ არ მუშაობ, რო ვთქვათ, რომ აი აქტიურად მუშაობდი, არა. და სხვადასხვა ლენორმანზე მოვისმინე ესეთი ინფორმაცია კიდე რომ ლენორმანი მეც მასე ვიცოდი როგორც სულ ყველას ალბათ უმრავლესობას რომ აი ეს კარტი რო არის ცოტა განსხვავებული რო არის ლენორმანის რომ ვითომ ეს არის მაგისის შექმნილი სინამდვილეში ესეც ყოფილა ტყვილი იმიტომ რომ ლენორმანი მუშაობდა უთარო უეიძზე და ეს კარტი რაც ახლა დაარქვეს ლენორმანი, უბრალოდ მისი სახელი დაარქვეს, თორემ მაგი არ მუშაობდა, იმიტომ რომ არ არის შენახული არანაირად, არავის არ აქვს ის კარტი, რომ თქვა დაადასტუროს, რომ თქვა უბრალოდ ლენორმანი იყო ძალიან ესეთი გოგო, განვითარებული გოგო, განსხვავებული გოგო, ასე რომ თქვა და ბავშვობიდან მქონდა მაგას რაღაცა ეგეთი უცნაურობები, როგორც ახლა ადრე იძახდნენ და მე მე მგონი ეს სოფელში რაღაც ცხოვრობდა რომ ყოველ შემთხვევაში მე მაგანდე თავისმა და ქალმა გადმოვიდნენ პარიზში დაიწყეს რაღაცა პატარა სალონი გაახსნეს სადაც დაიწყეს აი ესეთ რამეებზე მუშაობა ასე თქვა და საკმაოდ ძლიერი ძალიან ცივი მაგარი დონის კლიენტები ყავდა მათ შორის იყო ჯოზეფინა მისი ბონაპარტის ნაპოლეონ ბონაპარტის ცოლი თვითონ ნაპოლეონიც იყო მაგისი კლიენტი კიდე იყო ესეთი რევოლუციონერი მარატი და ყოველას რასაც მაგოგომ უთხრა ყველაფერი მოხდა და მე აი როცა ნაპოლეონი იყო და მაგან უთხრა ის ზუსტად რომ შენ ჩემო ძმაო დაგერხება და ზუსტად ეს რომ მოხდა რაც მაგამ უთხრა ლენორმანმა მე იყო დევნილი და სანამ არ მოკვდა ნაპოლეონი არ ქონდა მაგას უფლება რომ შემოსულიყო ეცხოვრა პარიზში იმიტომ რომ ძალიან მაგარი ძლიერი იყო მაგრამ ვერ აიტანა ნაპოლეონმა რომ აი რაც უთხრა ყველაფერი რომ ასრულდა და ის ეგაც მუშაობდა უფრო ტარო უეიძზე მუშაობდა და ეს რაც დასთა ეს უბრალოდ პრინციპში ეს დასთა რაც არის ეს არის ზუსტად აი ეს 56 არკანი იქ მაღალი არკანები არ არის უბრალოდ ეხლა ის ცოტა დამატებულია რაღაც სხვა სისტემა. კი ვიცი ის სისტემაც, მაგრამ მე უფრო მიყვარს საერთოდ ძირითადად მუშაობა მანარაზე და ძირითადად მუშაობა ისეთ საკრალური გაშლები გვაქვს ჩვენ რომ აი კიდე მინდა ორი სიტყვა ვთქვა საერთოდ ადამიანი როცა მოდის მაგას აქვს პრინციპში ყველა ჩვენთაგანს რა გვაქვს რა გვაინტერესებს თუ ურთიერთობას ეხება გვაინტერესებს რა იქნება ხო დაუშვათ თუ ანუ როგორ განვითარდება პარტნიორი როგორ არის განწყობილი ჩვენს მიმართ ხო რა უნდა რა გეგმები აქვს პარტნიორს ხო რა უნდა გავაკეთო თუნდაც მე ანუ რა უნდა გააკეთოს პარტნიორმა თქვათ რომ ურთიერთობა დაალაგდეს და ასრულდეს რა და ანუ ეს გაშლები რომელიც გვაქვს ჩვენ მართლა უნიკალური არის მე რომ დავიწყე მუშაობა სხვათა შორის მეორე კურსიდან უკვე დავიწყე იმიტომ რომ მანარასაც სწავლობდი პარალელურად და ეგრევე მეორე კურსიდან დავიწყე და დავიწყე მუშაობა ანუ მე თუ ვიყავი გაოცებული რამხელა ინფორმაცია არის აი ხა დღეს უკვე ჩემი მოსწავლეები აგერ მოწმეები მყავს რომ ანუ ესე იგი აი აბსოლუტურად რამდენიმე ფენას იღებ და იღებ ერთი გაშლა და შეგიძლია ერთი გაშლაზე ილაპარაკო ადამიანს იმდენი რომ არ დაგჭირდება შეიძლება დაჟე დამატება არანაირ არკანების და არაფრის და დაჟე არ შემეშინდება იმის თქმის რომ 100%-იანი ინფორმაცია არის მე მაგალითად შემიძლია გითხრათ ამდენი წლის განმავლობაში ვმუშაობ ერთხელ იყო შემთხვევა რომ მაშინ ზუსტად სწავლობდი მეორე კურსზე მეც და ჩვენ მე მაგ პრაქტიკა ხო გითხარით როგორც ჩემს სკოლაში ჩემ მასწავლებელს ჰქონდა რომ ის გვაძლევდა ჩვენ თავის მაშინ არ იყო TikTok-ები ხო გითხარით იყო Instagram-ი თავისი გამომწერები ვინც იყვნენ ახლა ჩვენ სტუდენტებს გვაძლევდა მან თავისი თქვათ იმ ადამიანებს ვისაც უნდათ გაშლა და ჩვენ ვუკეთებდეთ რა
და მაშინ იყო ზუსტად რომ გავაკეთე ეს გაშლა და გოგო იყო ჩემთან მოსული და ძალიან გაოცებული დაარჩა რომ ამდენი ისეთი ინფორმაცია მითხარი შენ რომ ნამდვილად მე ვისთან არ ვიყავი ისეთ სპეციალისტებთან ვინც ეხლა თქვათ გაიარეს უკვე თქვათ წლები მუშაობენ მაგათმა ვერ მითხრეს შენ საიდან ამოიღე ეს ინფორმაცია და ზუსტად იქიდან ამოვიღე იმ გაშლებიდან იმიტომ რომ უკვე დავიწყე ხო გითხარით ახლა მუშაობა ძალიან ადრე და ეს გაშლები იმდენად ავითვისე რომ აი მართლა ნუ რაღაც სასწაულის საოცრება გაშლები არის ეგა არის აგებული მაღალ არკანებზე აი ნუ ეს არის მე-16 არკანზე არის აგებული ნუ ესე იგი ყველა გაშლა რომელიც არის ეს არის რა აი მე რო გუშინ თქვენ მოგიყევით ნახეთ დაბა გავიხსენოთ რომ ეგვიპტეში იყო ნაპოვნი ეს სალოცავი ხო ან სადაც იყო 22 ოთახი ყველა ოთახში იყო ეს ფრესკები რა ვიცი ქართულად მე მგონი ეგ არის ხო სწორია ხო ფრესკებია და იმ ფრესკებზე იყო ზუსტად აი ეს ნახატები რა ანუ დაუშვათ ახლა აი ეს სიტყვაზე ხო მხოლოდ ეს იყო ანუ ამას აქვს თავისი გლიფები თავისი რაღაცები თან ახლა ეგენი ნახat კიდე ხატავდნენ იმას რომ ანუ კრებულებით იყო რომ თქვა ცხოვრების სიული რაღაცები რა ну არა კაი ხა ძალიან ღრმად შევალ ხო და ამიტომ აი ამაზე ეს ხო არის აი აქ ნახat ეხლა ყველაფერი აბსოლუტურად თავისი ნიშნულობა აქვს ამას ხო ყველა გლიფები ქვია მაგას აი ეს ნახატები რაც არის ეს არის გლიფები ხო ამას აქვს თავისი მნიშვნელობა აბსოლუტურად ყველაფერს რა რაც აქ არის და აი ზუსტად თქვა აი ეს მაღალი 22-ვე არკანზე არის სულ ყველა გაშლა ანუ ეს წარმოიდგინეთ რამდენი საუკუნის არის და ეს იგი რადგან ეს მნიშვნელობა კარტებიც ისე არის დალაგებული როგორც არის აქ გლიფები ამაგას აქვს თავისი მნიშვნელობა ყველას აბსოლუტურად და როცა შენ აი აქ რისთვის მოხდა ეგ სიტუაცია ხო დაუშვათ ხო იმიტომ რომ ეს კარმა რისთვის რაღაცისთვის ხდება ხო აი ამ გლიფებზე როცა გაქვს შენ არკანები დალაგებული და შენ როცა ამას კითხულობ და იღებ აქედან ინფორმაციას მოდის 1000%-იანი იმიტომ რომ გაშლა რას ნიშნავს გაშლა წარმოიდგინე როცა შენ ეგრეგორთან მუშაობ როცა შენ სუფთა სივრცეში შედიხარ შენ აი ამას წარმოიდგინე ეგრეგორი ახლა ბოდიში და ახლა ანუ არსებობს რაც არსებობს ადამიანი ანუ ყველაფერი იცის ჩვენზე ინფორმაცია გვინდა დავიჯეროთ გვინდა არ დავიჯეროთ ეს ასეა ხო და ანუ ახლა ნუ როცა შენ გავუშვათ კი ეკითხებენ რისის შემოვიდა მამუკა მანანას ცხოვრებაში და აი ეს არის თქვათ გაშლა ეს არის საკრალური გაშლა ამაზე ხო შლით და მიდევს თქვათ მაგიდაზე ეს გაშლა მე ხო ვერთობი თქვათ იმ სივრცეში ეს არის როგორც სურათი გადაიღეს სურათი წაიღეს იქ სივრცეში მოძებნეს არქივში აბა რა ისთვის იყო და მოდის ინფორმაცია ჩვენთან ნუ ეხლა ეს მართლა მასეა რომ ახლა ცოტა შეიძლება ხუმრობის დონეზე გიყვებით მაგრამ ნუ მასე მუშაობს მაგრამ იმიტომ არის ძალიან ზუსტი პასუხი მოდის იმიტომ როცა შენ იცი რას ნიშნავს ყველა ეს პოზიცია და რატო და როგორ რა თქმა უნდა პასუხებიც არის ის და აი ამ 22 არკანზე 22 ამ ფრესკაზე იყო არის აგებული აი ეს გაშლები იმიტომ არის საკრალური და ეხლა მე ჯერ ყველა 22-ზე არა მაქვს ეხლა ჩემ მოსწავლებმა მთხოვეს რომ ყველა არკანის გაშლები მოგვეცი და შეიძლება მოგვიანებით დამატებით კიდე გავაკეთებ კურსს სადაც უკვე აი 22-ვე გაშლა გვექნება ჯერ მე არ მახსოვს რამდენი გვაქვს ჩვენ გაშლა ну ალბათ 10 ხო აი 10 და კიდე 12 შეიძლება დავამატებ მე ну ეს უკვე მე მსურველები ვინც იქნებიან უფრო ღრმად მაგრამ აი 10 გაშლას ჩვენ ვსწავლობთ კურსზე ასეთ საკრალულ გაშლა ანუ რომელიც არის აგებული 10 მაღალ არკანებზე აი ეს არის ხო მაინტერესებს როგორც პენტაკლებზე აგვიხსენით ორიანიდან 10-მდე მისასვლელ გზას ხსნით ანალოგიურად ხო ხსნით ხმლებზეც, კვერთხებზეც და თასებზეც. ზუსტად ეთდები აქვს, ხო? არის ახლა სისტემა იგივე არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა იქ თავისი მნიშვნელობების მიხედვით. ხო. კი, თავისი მნიშვნელობების მიხედვით. თავისი ზონებრივად განვითარება როგორ მიდის, სულიერად როგორ განვითარება, ემოციურად როგორ მიდის განვითარება. რჩევაც მაგის მიხედვით შეგვიძლია რომ მივცეთ. კი. და კიდე რამე კითხვები თუ გაქვთ ჩემო ლამაზებო
აქ კიდე ნახეთ გამზადებული ქონდა, მაგრამ ვერ დავინახე. ნუ პრინციპში ახლა ხო, აი ეს რა ქვია, სასიყვარულო თემებში რომ გადავიდეთ და ნახეთ, აქ ახლა მაგალითად ჩვენ თასები ხო, თქვათ ორიანი თასები, ეს არის ახალი თქვათ გაცნობა, ახალი გრძნობა, ახალი შეხება სიყვარულს, აი რაღაცა უფრო ისეთი ენერგია, როცა შენ ნამდვილად აი ეხლა შევეხე, ეხლა გავიცანი, ანუ აქ არ არის ჯერ ესეთი არანაირი არც სექსუალური თემები, არც არანაირი, ხა ზოგიერთ კითხულობს კორწილი, რანაირად კორწილი შეიძლება იყოს ორიანი, ეს არის სისულელე, ეს არის ადამიანი, როცა პირველად შეხვდა, პირველად შეიგრძნო, პირველად დაინახა. არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ეს ადამიანი თქვა პირველად, ნუ დაუშვათ ახლა კი ქონდა მაგას სასიყვარულო თემები და სასიყვარულო ამბები, მაგრამ ეს იმენა ამ ადამიანთან პირველად შეხვდა. ან დაუშვათ თუნდაც ახლა დაინახა ისეთი სამსახური, ისეთი საქმე, რომელიც მისთვის არის აი პირველი, ანუ აქ სხვანაირი ენერგია უფრო მოდის. მანარაში სხვანაირი ენერგია მოდის, აქ პირიქით, აქ არის უკვე манипуляციები, აქ უკვე არის ის სიტუაცია, როცა არ მინდა, არ გაგიშვებ, აი შენ თუ წახვალ თავს მოვიკლავ და ასე შემდეგ. აქ უკვე სულ სხვანაირი საერთოდ აქ არის სულ სხვა მნიშვნელობა აბსოლუტურად. გინდათ ახლა პენტაკლების დედოფალი რო ავიღოთ, რა თქმა უნდა, ახლა პენტაკლების დედოფალი კლასიკაში ეს არის ადამიანი, რომელიც მართავს თავის ენერგიებს, რომელიც მართავს თავის სტიქიას, რომელიც კავშირები ძალიან მაგრად იცის, როგორ უნდა ჩამოაყალიბოს, როგორ უნდა თქვათ, ანუ მაგარი ბუღალტერი არის, ნუ იცის, აი სხვანაირი ადამიანი და ეს ადამიანი ნამდვილად არ დაიწყებს, არც ისტერიკებს გამართებს და არც არაფერს, იცის, როგორ რანაირად უნდა მოიქცეს. ეხლა მიწის დედოფალი, ხო, იგივე პრინციპში რო თქვათ, ეხლა პენტაკლების დედოფალი, მაგრამ ეს სხვანაირი ტიპი არის, ეს არის სუფთა დეპრესიული ადამიანი, კი ძლიერი ქალი არის, ძალიან უძლიერესი, მაგრამ ეს ადამიანი, რომელიც არის უფრო აი ტოქსიკური ურთიერთობიდან ვერ გამოიყვან, უკვე შეიძლება ბევრჯერ გაფრთხილებაც ქონდა, მაგრამ ვერ გამოდის რა. ანუ სულ სხვანაირი საერთოდ ენერგია რა. ანუ უკვე კი სიძლიერე აქვს ამ ადამიანს, მაგრამ უფრო ტრაგედია და უფრო, ნუ სხვანაირად, აი ვერ მართავს ეს ადამიანი აქ ნამდვილად თავის ენერგიებს რა, ვიდრე თქვათ, მაგრამ ვიდრე პენტაკლების დედოფალი კლასიკაში და იმიტომ გეუბნები რომ ზოგჯერ კი შეიძლება გამოიყვანოს წყობილობიდან, შეიძლება ეს პენტაკლების დედოფალი იყო ესეთი მაგარი, მე ამოვიდა ყელში და დაიღალა და უკვე ისტერიკაში ჩავარდა სიტყვაზე. ამიტომ მანარასთან ერთად რო თქვათ, რომ დაინახო, აი გამოვიდა უკვე მიხვდები, რომ კი შეიძლება ზოგჯერ თქვათ, ახლა ძლიერი ქალი, ვისი სიძლიერე აქვს, ეგ არაჩვენებს თავის ემოციებს, ხო? ეგ არის უფრო ისეთია, რომ შეიძლება ისეთი ხასიათი ქონდეს, რომ აი შეიძლება ფულიც არ ქონდეს, შეიძლება მაგარ გარეთ გამოდის და ვერავინ ვერ იტყვის, რომ ეგ ეგეთია, მაგრამ აი ვაი და დაუშვათ უცბად გამოვიდა სიტყვაზე მაგის გვერდით კიდე მანარასთან ერთად აკეთებ და გამოდის ახლა ეს პენტაკლების დედოფალი, ხო? აი ეს უკვე როცა აი არის ხო მომენტები, ახლა ნუ ვინც ძლიერი ქალი ეს გამოუცდია ესეთი მომენტები, როცა შენ ყველაფერს ინახავ და ბოლოს ერთ მშვენიერ დღეს უკვე აი გადაიღლები და ანუ აღარაფერი აღარ გინდა, შეიძლება ისტერიკებიც ქონდეს, ნუ რაღაცა იტირებ, რა ვიცი, იბღავლებ და რაღაცები, აი ზუსტად აი შინაგან მდგომარეობას გაჩვენებს უფრო კიდე მანარა, როცა ერთად კითხულობ რა. აი ეს კიდე მინდოდა თქვენთვის მეჩვენებია დამავიცა თუ მქონდა ეს სლაიდი. так, მანარასი და საკრალური გაშლები არის უკვე ძალიან, ხო, ეს უკვე კი რა წერს ჩვენ, რა ქვია. ხო. მსუკე ინფორმაცია, მართალი ხარ კირეჭკა, მართალი ხარ ჩემო ლამაზო. აი ახლა უკვე მივუახლოვდით ჩვენ, აი ეს ძალიან მაგარი საინტერესო სიტუაცია მომწონს მე, ეს უკვე ჩემი მოსწავლეები, ჩვენ გვაქვს ტრადიცია, ჩვენ ერთმანეთს ხვდებით. როცა ეს პირველი აქ სურათები არის, აი ესეთი სერტიფიკატი, ასეთი სახის სერტიფიკატი იძლევა იმათ, ვინც არიან კურსს და 3 კურსი უნდა დაამთავრო ეს, რომ მიიღო ეს სერტიფიკატი ჩვენი აკადემიის. და რა თქმა უნდა, ჩვენ ხვდები, ჩვენ გქონდა ბანკეტი პირველი, სადაც ჩვენ ახლა გავეცდა ესეთი სერტიფიკატები პირველ ნაკადს, უკვე ჩვენ უკვე 3 ნაკადი, ახლა მეოთხე ნაკადი უკვე წამოვა. და ეს არის პირველი ნაკადი, აქ უკვე მეორე ნაკადის გოგოები და ბიჭები მყავს. და ანუ კარგად დროსაც ვატარებ, მართლა კი არ ვსწავლობ ჩვენ, მე ვზეიმობ, როცა უკვე ვამთავრებ სწავლა და ამიტომ ეხლა მე ნამდვილად მინდა ცოტა ვიტრაბახო
და ჩემი მოსწავლებს მინდა ვთხოვო, რომ გაგვიზიარონ, რომ მარტო მე რო ვიძახე ასეთი მაგარი ყველაფერი, აი ეხლა მე მინდა რომ უკვე ჩემ მოსწავლებს გუშინაც მოისმინეთ ჩემ მოსწავლებს